დილა მშვიდობის ბიჯო ჯგუფი ბიზნესებს აცალკევებს. ეს არ არის გაყოფა, ეს არის გამრავლება. ამბობს ირაკლი გილაური, საქართველოს ბანკი და ჯგუფის საინვესტიციო ბიზნესი ცალ-ცალკე კომპანიებად ყალიბდება. დღემდე ბიჯო ჯგუფში ორივე მიმართულება ფუნქციონირებდა ამ გამრავლების. შემდეგ კი ლონდონის ბირჟაზე სამი კომპანია დამოუკიდებლად იქნება წარმოდგენილი, მალე კიდევ ერთს უნდა ველოდოთ, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. აი რაც შეეხება გუშინდელ პრესკონფერენციას, მასზე ირაკლი გილაურმა იმ დეტალებზე ისაუბრა, რომელიც ორი დამოუკიდებელი მიმართულების განვითარებას გულისხმობს. ჩვენი აზრით დამოუკიდებლად განვითარება ამ ორი კომპანიის, რომელიც ორივენი იქნება წარმოდგენილი ლონდონის ბირჟაზე, მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ბიზნესისთვის, ჩვენი მომხმარებლისთვის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო მეტ კაპიტალს მოვიზირავთ დამოუკიდებელი კომპანიის შემთხვევისას და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი იქნება შემდგომი განვითარებისთვის. როგორც საბანკო, ისე საინვესტიციო მიმართულებით ჯგუფი დამოუკიდებელი სამეთვალყურეო საბჭოების ფუნქციონირებას აანონსებს. რაც შეეხება მენეჯმენტს, ორთავე შემთხვევაში ერთმანეთისგან დამოუკიდებელი მენეჯმენტი იქნება წარმოდგენილი, რაც გილაურის თქმით ორივე მიმართულების სწრაფს და ხელს კიდევ უფრო მეტად შეუწყობს. ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში ირაკლი გილაურს ნილ ჯანინი ანაცვლებს, თავად გილაური კი საინვესტიციო მიმართულებას იბარებს. საბჭოს თავმჯდომარეობას და გენერალურ დირექტორობასაც საკუთარ თავზე იღებს. აი საინვესტიციო ბანკი აქტიურ და უფრო სწრაფ მზარდ მომავალს აანონსებს. ამავე დროს საინვესტიციო ბანკი საქართველოს ბანკში აქციების 9.9%-იან წილს იტოვებს და ამას მომგებიანი საინვესტიციო გეგმით ხსნის. ბიჯო ჯგუფის დარჩება 9.9% აქციების წილი საქართველოს ბანკში და რატომ ბიჯო ჯგუფი არის საინვესტიციო ჯგუფი? ჩვენ ვიგვაჩნია, რომ საქართველოს ბანკს აქვს ძალიან კარგი მომავალი. შესაბამისად, გვინდა რომ ეს შემდეგ აქციის ფაზის ზრდაში ჩვენც ვიყოთ მონაწილეობა, როგორც საინვესტიციო ჯგუფმა. არ გამოვიწყდა სხვადასხვა ინვესტიციებს განვახორციელოთ სხვადასხვა ქართულ საჯარო კომპანიებში, როგორც ბიჯო ჯგუფმა. თავის მხრივ ბიჯო ინვესტმენტ ჯგუფში შემოვალ ბიზნესებს IPO-სთვის ამზადებს. ჯგუფის თავმჯდომარე და აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ ენერგეტიკის მიმართულებით ინვესტირება გაგრძელდება. Georgian Global Utilities აქციების საჯარო შეთავაზება 2-3 წლის პერიოდში მოხდება. გაყოფასთან დაკავშირებული ინფორმაცია, როგორც ირაკლი გილაურმა თქვა, აქციონერებმა საკმაოდ და ძალიან პოზიტიურად მიიღეს და გუშინ აქციების ფასი 3%-ზე მეტად გაიზარდა. ამბობენ, რომ დადებითი გამოხმაურება იყო ინვესტორებისგანაც, თავად საქართველოს ბანკი კი ჰოლდინგურ შეზღუდვებს ევროპასთან დაახლოების ამბიციებით ამართლებს. ბანკის CEO აღმასრულებელი დირექტორი კახა კიკნაველიძე საფინანსო სექტორის ზედამხედველობაში დაგეგმილ ახალ სტანდარტებს შეერთებულ შტატებსა და სხვა განვითარებულ ბაზრებთან მიმართებაშიც განიხილავს. აღნიშნავს რა, რომ კანონმდებლობით საქართველოს სულ უფრო სცილდება განვითარება და სამყაროს. ბიჯო ჯგუფის საინვესტიციო და საბანკო გაყოფის პრეზენტაციაზე კახა კიკნაველიძემ განაცხადა, რომ ჯგუფის მიმართ ყველა უხერხული კითხვა საბოლოოდ მოიხსნება ის უხერხულობები, რაც პორტფელური კომპანიების დაფინანსებისას წარმოიქმნებოდა. თუმცა ამასთან კახამ აღნიშნა, რომ ამ კითხვების საფუძველი რეალურად არც დღეს და არც აქამდე არსებობდა. ბანკი, რა თქმა უნდა, ძალიან მყარ პოზიციაშია და ყველა სეგმენტში ფუნქციონირებს, როგორც საცალო კორპორატიული ისე აქტივების დაგროვების სეგმენტში და ჩვენ გავაგრძელებთ ყველა მიმართულებით მუშაობას, ანუ ჩვენი პოზიციები დღეს ბაზარზე აღნიშნავს, რომ ის წარმატება, რომელიც ბოლო 10 წლის განმავლობაში ბანკმა მიაღწია, იყო დაუღალავი შედეგი მენეჯმენტის გუნდის და მე კიდევ ერთხელ მინდა ირაკლის მადლობა გადაუხადო იმ განუზომელი წვლილისთვის, რომელმაც ბანკის განვითარებაში შეიტანა. ირაკლი გილაურმა კახა კიკნაველიძისგან მადლობა დაიმსახურა, კახამ ირაკლისგან.
პოზიტიური დღე იყო გუშინ საქართველოს ბანკისა და BGO ჯგუფის წევრთათვის, სრულდება მათ შორის BGO ჯგუფის წევრებისათვის საქართველოს ბანკში დაკრედიტების მისაღებად ჩაკეტილ კარს ხსნის. აქამდე BGO ჯგუფის შემადგენლობაში შედიოდა როგორც ბანკი, ასევე საინვესტიციო ბიზნესი. საინვესტიციო ბიზნესში კი ერთიანდება საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი, როგორც მოგახსენეთ, Georgia Global Utilities, რომელიც ფლობს GVP სამშენებლო კომპანია M-კვადრატს თელიანიველი. ორი ერთეულის განცალკევებით ჯგუფი ბიზნესის განვითარებასა და ზრდას ელოდება. ჯგუფის საინვესტიციო ბიზნესში გადაინაცვლებს სადაზღვევო კომპანია ალდაკი. საინვესტიციო კომპანიამ საინვესტიციო მანდატის სრულად დაუფლების შემდეგ უნდა მოიცვას ყველა დარგი. BGO ქვეყანაში ნომერ პირველი ინვესტორი უნდა გახდეს. ინვესტირება, ინსტიტუციონალიზაცია, კაპიტალიზაციის გაზრდა, მიმზიდველ აქტივად ჩამოყალიბება და გაყიდვა. ირაკლი გილაურმა კომპანიის საქმიანობის მთავარი ეტაპები ასეთ თანმიმდევრობით გამოყო. აი ასე, ჩვენ ამ დღეებში კიდევ შემოგთავაზებთ სიახლეებს ამ ჯგუფის საქმიანობის შესახებ, მათ შორის სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილებებს, რომელიც წინ უძღოდა ამ გაყოფას. უпростоრად გამრავლებას, როგორც ამას ირაკლი გილაური ბრძანებს. გამრავლდნენ. კიდევ სიახლე გლობალური ბაზრებიდან PricewaterhouseCoopers პირველი ქართველი პარტნიორი ყავს ლაშა ჯანელიძე. გამოცხადდა პროფესიული მომსახურების კომპანია PricewaterhouseCoopers's საქართველოს აუდიტის პარტნიორად. წლების განმავლობაში ლაშა ჯანელიძე თანამშრომლობდა PricewaterhouseCoopers's აუდიტორულ, საკონსულტაციო, საგადასახადო და სამართლებრივ სფეროებში მომუშავე გუნდთან. თორშტების 2005 წლიდან იყო. ახალი პარტნიორის მიღება PricewaterhouseCoopers's პრაქტიკის ზრდისა და განვითარების კიდევ ერთი მტკიცებულებაა. ეს მნიშვნელოვანი ეტაპია ჩვენი ხალხის კარიერაში. PricewaterhouseCoopers's პარტნიორები წარმოადგენენ ღირსეულ ხელმძღვანელებს, რომელთა მოწოდება საკუთარი თავის და გუნდის წევრების განვითარება. მინდა გულწრფელად მიულოცო ლაშას და PricewaterhouseCoopers საქართველოს განაცხადა ოლგა სიდონსმა, PricewaterhouseCoopers's აღმასრულებელმა დირექტორმა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში. ქალბატონებო და ბატონებო, ლაშა ჯანელიძე გახლავთ სერტიფიცირებული და იმავდროულად ნაფიც ბუღალტერთა ასოციაციის დიპლომირებული წევრი. PricewaterhouseCoopers-ში კი შედის სხვადასხვა შემავალი კომპანიები, არის 157 ქვეყანაში განთავსებული და მასში დასაქმებულია 223,000 ადამიანზე მეტი. Price's ოფისი საქართველოში 2005 წელს გაიხსნა და სწორედ ამ წლიდან ფუნქციონირებს. მე მინდა მიულოცო ლაშა ჯანელიძეს ეს აღიარება, მართლაც აღიარება და დასტური მაღალი პროფესიონალიზმისა და PricewaterhouseCoopers ასევე წარმატებები უსურვა. მე მგონი საკმარისია დღეს ჩემი პროლოგისთვის, თუმეტეს ანალაპიაშვილს სუპერ საინტერესო ამბავი აქვს თქვენთვის მომზადებული. თქვენ წარმოიდგინეთ ამჯერად ჟურნალ Times-ზე დაღმობით და არა Forbes-ზე. მიუხედავად იმისა, რომ ხართ TV პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. კაი გამარჯობა კიდევ ერთხელ და ანალაპიაშვილს მოვისმენთ ხალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებით გიორგი, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელებს. ქონება, რომელსაც Forbes-ი ითვლის, ხშირად განსაზღვრავს ხოლმე გავლენიანობას. თუმცა ამ შემთხვევაში Time-მა მაინც პრიორიტეტი პოლიტიკურ ძალაუფლებას მიანიჭა უმეტესად და გამოკითხვის შედეგებს, რომელსაც უკვე საზოგადოების განწყობები განაპირობებს. მოკლედ, ამერიკულმა ჟურნალმა Time-მა ინტერნეტში ყველაზე გავლენიანი ადამიანების ყოველწლიური სია განაახლა. 25 ადამიანისგან შემდგარ სიაში ისეთი ადამიანები შევიდნენ, რომელსაც გამოცემის აზრით გლობალური გავლენა აქვს სოციალურ მედიაზე და შეუძლიათ მსოფლიოს ახალ ამბებს ტონი და მიმართულებები მიუთითონ. ალბათ გახსოვთ სოციალური მედიის გავლენებთან დაკავშირებით განსაკუთრებული მნიშვნელობა მათ შორის დონალდ ტრამპის არჩევნებისაც იყო ხაზგასმული და არაერთხელ აღინიშნა, რომ სოციალური მედია ხშირ შემთხვევაში საზოგადოების აზრის ფორმირებას იმდენად ახდენს, რომ ისეთ დიდ ქვეყანაში, როგორც შეერთებული შტატები, მოსახლეობის თუ ფართობის მიხედვით შესაძლოა მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს და ერთ-ერთ მთავარ გადამწყვეტ ფაქტორადაც დასახელდეს. Time-ის უკვე 3 წელია ადგენს და ამისთვის კონკრეტული პირების გამომწერების რაოდენობასაც ითვლის, ანუ მათ რაოდენობას, ვინც თქვენ სოციალურ ქსელში თქვენი პოსტების მკითხველი არის. მიმდინარე წლის ინტერნეტის ყველაზე გავლენიანი ადამიანების სიაში კი 2 პოლიტიკოსია. ესენი არიან კორუფციასთან ბრძოლის ფონდის დამაარსებელი და რუსული ოპოზიციის ლიდერი ალექსეი ნავალნი და შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. აი ისიც.
ასევე სიაში მოხვდა ჰარი პოტერის ავტორი ჯოან როულინგი, ამერიკელი მსახიობი და მოდელი კიმ კარდაშიანი, პლატფორმაზე Indivisible Guide-ის დამაარსებლები, მომღერლები კეტი პერი და რაიანა, 7 წლის სირიელი გოგონა, რომელიც ალეპოში იმყოფებოდა და სოციალურ ქსელში ომის მიმდინარეობას სწორედ ამ ფორმით აღწერდა. მოკლედ, გავლენების სხვადასხვანაირია, სხვადასხვა მიმართულებით და შესაძლებლობას იძლევა, მათ შორის 21 საუკუნეში ინტერნეტი, რომ სულაც არ იყოთ პრეზიდენტი, პრემიერი, მაგალითად, რა ვიცი, გქონდეთ მილიარდობით ქონება ან ასე შემდეგ, იმის რომ გავლენები მოიპოვოთ. კიდევ ერთ საერთაშორისო რეიტინგებს უნდა გადავხედოთ, აი ამჯერად უკვე Forbes-იდან, ამას ალბათ მიხვდებოდა ყველა, როდესაც გაიგებს, რომ The Banker 2017-ის 1000 საუკეთესო ბანკის ჩამონათვალიდან მინდა რომ გარკვეული ინფორმაციები განვაახლოთ. წლევანდელ რეიტინგში Brexit-ის ფონზე გაერთიანებული სამეფოს ბანკები ჩამოქვეითდნენ. ასე მაგალითად Royal Bank of Scotland-ის სიაში მე-19 ადგილიდან 30-ზე აღმოჩნდა. Lloyds 24 ადგილიდან 35 პოზიციაზე მოუწია გადანაცვლება და HSBC-მ სიაში მე-9 ადგილი დაიკავა. მიუხედავად ამისა, ბანკის მოგება მაინც 62%-ით შემცირდა და ბოლო 7 წლის განმავლობაში ეს ყველაზე ცუდი შედეგი აღმოჩნდა ამ ბანკისთვის. 2008 წელს HSBC-მ მსოფლიოს 1000 საუკეთესო ბანკს შორის პირველ ადგილს იკავებდა. ამავე წელს ბრიტანული ბანკების საერთო მოგება მსოფლიო ბანკების მოგების 10%-ში შეადგება, მაგრამ ამ ყველაფერს ვითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, იმ ფონზე, როდესაც წელიწადი დაერთვია დაახლოებით გასული, მას შემდეგ, რაც Brexit-თან დაკავშირებით ბრიტანეთმა გადაწყვეტილება მიიღო და პროცედურების აქტიური განხილვა მიმდინარეობს უკვე რა ფორმით უნდა დატოვოს დიდმა ბრიტანეთმა ევროკავშირი. ეს მაჩვენებელი ამჯერად 1.8%-ამდეა შემცირებული. შედარებისთვის კი ფრანგული ბანკების მოგება 2017 წელს 39.6 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც ბრიტანულ ბანკებზე თითქმის ორჯერ მეტია. ამ ყველაფრით შეგვიძლია ვივარაუდოთ ისიც, რომ ევროპულ საბანკო სივრცეში გადანაწილებები იცვლება და შესაძლოა არის, რომ კომპანიებიც, რომლებიც მათ შორის ბრიტანეთში იყვნენ ბაზირებულები და პრინციპში ამას იმუქრებოდნენ კიდეც ისინი, რომ შეიცვლიდნენ სათავო ოფისების მდებარეობას და მისამართს. 2017 წელი წარუმატებელი მხოლოდ ბრიტანული ბანკებისათვის არ ყოფილა. მთავარი წაგებული ამ შემთხვევაში იტალიაა. იტალიურმა უნიკრედიტმა რეიტინგში 45 ადგილი დაიკავა, ნაცვლად მე-16 ადგილისა. ჯამში ბანკმა 10.9 მილიარდი დოლარი დაკარგა. 2017 წლის საუკეთესო ბანკებს შორის კი კვლავ ჩინური ბანკები დომინირებენ, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის 5 საუკეთესო ბანკის მოგება შემცირებულია. წყლის ყველაზე წარუმატებელი ბანკები კი ასე გამოიყურება: იტალიური უნიკრედიტი დანაკარგი 10.9 მილიარდი, ესპანური Bank Populari დანაკარგი 5.1 მილიარდი დოლარი, ბრიტანული RBC დანაკარგი ამ შემთხვევაში 5 მილიარდ დოლარს აღწევს, იტალიური Banca Monte de Panchi di Siena დანაკარგი 3.4 მილიარდი დოლარი და საბერძნეთის ნაციონალური ბანკი, სადაც თითქმის 3 მილიარდია დანაკარგი 2.9. რეიტინგში პირველ ადგილს უკვე მე-5 წელია ჩინური ICBC იკავებს. ჯამში ჩინური ბანკების მოგება თითქმის 9%-ით არის შემცირებული. რუსულმა სპერბანკმა კი რეიტინგში მე-15 ადგილი დაიკავა. ესეთი ამბები გვაქვს მსოფლიო საბანკო სისტემაში. არც ისე კარგი წელი ყოფილა ბანკებისათვის, როგორც მოისმენთ, თუმცა არჩივი. რამდენიმე მილიარდის დაკარგვა. რაც მხოლოდ გვახარებს. ნუ ისეთი გარდამავალია. 4 ივლისი ბევრი თარიღით არის გამორჩეული მსოფლიო ისტორიისთვის, თუმცა გუშინ BGO ჯგუფის მმართველმა პარტნიორმა ირაკლი გილაურმა დაანონსა ისტორიის ახალი ფურცლის გადაშლა საქართველოს ბანკის და მთლიანად ჯგუფის ისტორიაში. ჩვენ ცხადია მივადევნებთ თვალყურს, რამდენად შევა რეალურად ეს მოვლენა 2017 წლის 3 ივლისის თარიღით ქართულ ისტორიაში, თუნდაც საფინანსო ინსტიტუტების ჩამონათვალებს არ უჩვენს. დაახლოებით ნამდვილად ასეა, მაგრამ მოდი ვნახოთ კიდევ 4 ივლისს. რა არის მომხდარი მნიშვნელოვანი მსოფლიოში, გავეცნოთ ჩვენების მომზადებულ კალენდარს.
1776 წლის 4 ივლისს ფილადელფიაში მიიღეს ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დეკლარაცია. ისტორიული დოკუმენტი, რომელშიც ჩრდილოეთ ამერიკის ბრიტანული კოლონიები დიდი ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობას აცხადებენ, ერთხმად იქნა მიღებული მეორე კონტინენტური კონგრესის მიერ. 1776 წლის 6 ივლისს დეკლარაციის ტექსტი პირველად გამოქვეყნდა გაზეთში. 8 ივლისს კი ასევე პირველად იქნა წაკითხული ფილადელფიის ცენტრალურ მოედანზე. დამოუკიდებლობის დეკლარაცია გახდა პირველი ოფიციალური დოკუმენტი, რომელშიც კოლონიები ამერიკის შეერთებულ შტატებად მოიხსენიება. 1934 წლის 4 ივლისს დაიბადა მწერალი გურამ რჩეულიშვილი. 1957 წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტი. ამავე წელს ჟურნალ ცისკარში გამოქვეყნდა მისი პირველი მოთხრობები, რომლებმაც მაშინვე მიიქცია მკითხველთა ყურადღება და ახალგაზრდა მწერალი პოპულარულ შემოქმედად ექცია. გურამ რჩეულიშვილის შემოქმედებითი ბიოგრაფია სულ 3 წელიწადს იცვლის. სიცოცხლეში მან მხოლოდ 7 მოთხრობა გამოაქვეყნა. შემოდგომა ბაბუა კოტესი, სათაგური, სიყვარული მარტის თვეში, ნელი ტანგო, თვითრთვილა, usახელო უფლის ციხერი და სიკვდილი მთაში. მოთხრობების პირველი კრებული სალამურა კი მისი გარდაცვალების შემდეგ 1961 წელს გამოიცა. მიუხედავად სამწერლო ასპარეზზე მოღვაწეობის პატარა პერიოდისა, გურამ რჩეულიშვილმა შეძლო ისეთი ნაწარმოებების შექმნა, რომლებიც ქართულ პროზაში მნიშვნელოვან ადგილს იკავებენ. მიუხედავად იმისა, რომ გუშინ 4 საათი გავატარე ეთერში, საქმიანი დილის და ქალების ნარატივის და გვანცალაღიძეს გადამკიდე, ან უბრალოდ Forbes Women-ის გადამკიდე, რომელიც საინტერესოა ძალიან და გაყიდვაშია Forbes-ის სხვა პროდუქტებთან ერთად. შემიძლია ვთქვა, რომ არც დღევანდელ ნარატივს უჩივით, გულისხმობ საქმიანი დილის და არც გვანცასი. სუპერ საინტერესო სტუმრები ემზადებიან სამშაბათს. საიმისოთ, რომ თქვენი განწყობა იყოს მოწოდებული როგორც საქმიანი, შემოსავლიანი, მოქოქილი და შებერილი, როგორც მე მიყვარს ხოლმე. შესაბამისად, მოდი ვნახოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ანონსი. ამასობაში ანა უკვე ემზადება საკმაოდ საინტერესო საინფორმაციო კოლაჟისთვის ბიზნესსა და ეკონომიკაზე. საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ეკა ადამია ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის პროგრამების სამმართველოს უფროსი ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის ეკონომისტი და გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე. ვესტუმრება დევი ხეჩინაშვილი, საქართველოს სადაზღვევო ასოციაციების გამგეობის თავმჯდომარე და კონსტანტინე ბეკუა, ნერგიტას თანადამფუძნებელი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ ეთერს ჩვენი მაყურებლებისათვის, რომლებიც TV პირველზე გვიყურებენ და რა თქმა უნდა გვისმენენ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. და ისევ სტატისტიკის მონაცემებს უნდა გადავხედოთ. საქართველოს წმინდა საერთაშორისო საინვესტიციო პოზიციამ 2017 წლის 31 მარტის მდგომარეობით 20.8 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც მოშიპოს 143.8%-ია. ეს მაჩვენებელი წინა კვარტალთან შედარებით 1.2 მილიარდი დოლარით არის გაუარესებული. 2017 წლის 31 მარტის მდგომარეობით კი მთლიანი საერთაშორისო აქტივები 7.7 მილიარდი დოლარია, რაც წინა კვარტალის მაჩვენებელს 61.3 მილიონი ამერიკული დოლარით აღემატება. მთლიანმა საერთაშორისო ვალდებულებებმა კი 28.5 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წინა კვარტალის მაჩვენებელზე 1.3 მილიარდი დოლარით მეტია. 6 თვეში საქართველოს 2.996.170 საერთაშორისო მოგზაური ეწვია. სტატისტიკური მონაცემები ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ გუშინ გამოაქვეყნა და გიორგი ჩოგოვაძემ აღნიშნა, რომ მხოლოდ ივნისში საქართველოს 666.493 საერთაშორისო მოგზაური სტუმრობდა, რაც 28.5%-ით მეტია ვიდრე გასულ წელს. მათ შორის ტურისტების რაოდენობა 43%-ით 328.314 ადამიანს შეადგენდა.
იანვარ-ივნისისთვის მაჩვენებლებით კი უცხოელი მოგზაურების, ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათი და მეტი დაჰყვეს საქართველოში, შეადგინა 1,39,982, რაც 295,166-ით მეტია 2016 წლის იანვარ-ივნისის მაჩვენებელზე, ზრდა 29%-ს ცოტათი აღემატება, 29.1%-ია. 2017 წლის იანვარ-ივნისში კი ყველაზე მეტი ვიზიტი დაფიქსირებული არის აზერბაიჯანიდან. ამ შემთხვევაში მატების კოეფიციენტი 7.4%-ია, სომხეთიდან 16%-ზე მეტით გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობა, თურქეთთან დაკავშირებით კლების მაჩვენებელი გვაქვს 15.9%, თუმცა მაინც მესამე პოზიციას ინარჩუნებს. რუსეთიდან 27.5%-ით მეტი შემოვიდა და ირანიდან 223.4%-ით ზრდაა განხორციელებული. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ასევე ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, საიდანაც საქართველოში ჩამოსვლების რაოდენობის ზრდის კუთხით იანვარ-ივნისში გამორჩევა ავსტრია 54%-იანი ზრდით, ნიდერლანდები 36%-იანი ზრდით, გერმანია 32%-იანი ზრდით, გაერთიანებული სამეფო 28 და საფრანგეთი 23%-იანი ზრდით. ლიტვას შემთხვევაში ზრდის მაჩვენებელი 17%-იანია. განსაკუთრებული ზრდაა დაფიქსირებული ირანიდან, როგორც გითხარით 223%, უზბეკეთიდან 163%, საუდის არაბეთიდან 159%-იანი, ინდოეთიდან 133% და ისრაელიდან და ჩინეთიდან შესაბამისად 48 და 41%. უცხოელი ვიზიტორების ზრდამ ტურიზმიდან შემოსავალიც გაზარდა. ოფიციალური მონაცემებით პირველ კვარტალში ქვეყანამ უცხოური ტურიზმიდან მიიღო ჯამში 434.6 მილიონი დოლარის შემოსავალი, რაც 82 მილიონით მეტია 2016 წლის პირველი კვარტლის მაჩვენებელზე. ტურიზმის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 2017 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით შეადგენს 6.8%-ს. ზრდა წინა წელთან შედარებით ამ შემთხვევაში 0.8%-ია. 2017 წლის იანვარ-მაისის მონაცემებთან დაკავშირებით საერთაშორისო მოგზაურების მიერ უცხოური საგადასახადო ბარათებით განხორციელებულმა ოპერაციებმა კი შეადგინა 786.282 ლარი. წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით კი ეს 33.4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გასულ წელს ტურიზმიდან შემოსავალი იყო 2.2 მილიონი ლარი, ზრდა კი 230 მილიონ დოლარზე მეტი. ტურისტებს სულ მალე ახალი აეროპორტიც მოემსახურება. თბილისის აეროპორტში მოფრენის ტერმინალის გახსნისთვის მზადება მიმდინარეობს. ტავ-ჯორჯიაში კი ტერმინალის გახსნა ვადაზე 2 თვით ადრე ანონსდება, ეს ივლისის დასაწყისშია დაგეგმილი. ამ ეტაპზე ტერმინალის აღჭურვა უკვე აქტიურ ფაზაშია, ჩატარდა მიმდებარე ტერიტორიის გამწვანების და კეთილმოწყობის სამუშაოების და მოფრენის ტერმინალი არსებულს ეგრეთ წოდებული პიერის შენობით სპეციალური ხიდით უნდა დაუკავშირდეს. სამუშაოების დასრულების შემდეგ კი თბილისის საერთაშორისო აეროპორტს უკვე ჩასხდომის 5 ხიდი და 6 ბასგეიტი ექნება ორივე ტერმინალის წელიწადში ჯამში 3 მილიონ ნახევარზე მეტი მგზავრის მომსახურება იქნება შესაძლებელი. პროექტის ბიუჯეტი კი 33 მილიონი დოლარით არის განსაზღვრული. მცხეთ-ამთიანეთში სახელმწიფო რწმუნებულად გუბერნატორად ლევან ზაუტაშვილია დანიშნული. ამ განკარგულებას პრემიერ-მინისტრმა უკვე მოაწერა ხელი. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციითვე ზაუტაშვილი 2013-17 წლებში იყო კასტელ-ჯორჯიას გენერალური დირექტორი და მსოფლიო ბანკის პროექტებში მუშაობდა. დამთავრებული ჰქონდა აქვს ინდიანაპოლისის შტატების საერთაშორისო უნივერსიტეტის, ჭავხიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტი და მთავრობის განკარგულების შესაბამისად ის ახალი გუბერნატორის რანგში მუშაობას უკვე დღეიდან შეუდგა. ზეთისხილის პლანტატორი კი მოსავალს საკუთარ საწარმოში გადაამუშავებს. საწარმოო პროცესს მინისტრი გაეცნო. ზეთისხილის ბაღების დათვალიერების შემდეგ საწარმო ჰოლანდიურ თურქული ერთობლივი ინვესტიციით და სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსებით აიგო. საინვესტიციო ღირებულება 5 მილიონ ლარს შეადგენს. ინვესტორი ბიზნესმენი გიორგი სვანიძია. ქარხნის მაღალი წარმატება კი ზეთისხილის მარინადის და ექსტრა ვირჯინის უმაღლესი ხარისხის ზეთის წარმოების შესაძლებლობას იძლევა. ამბობს ის. კომპანია კი საომავლოდ ექსპორტს სამხრეთ კავკასიის, ევროპის ქვეყნებში, ამერიკაში და დსთ-ს სივრცეში გეგმავს საექსპორტო ბაზრებზე, მათ შორის კარფურისა და სხვა საერთაშორისო სავაჭრო ქსელებთან თანამშრომლობით. საწარმო კახეთის რეგიონში 100 ადგილობრივ ასაქმებს.
თბილისში ბავშვთა სათვალეების ბრიტანული ბრენდი ზუბაგი შემოვიდა. ბრენდი ბავშვებს და მოზარდებზე აკეთებს ორიენტირს და 2006 წლიდან აწარმოებს ფერად ხელნაკეთ სათვალეებს და ოპტიკურ ჩარჩოებს. საქმის კურსთან კომპანიის დამფუძნებელმა ეკაბუაძემ აღნიშნა, რომ ბრენდი საშუალო და მაღალ სეგმენტზეა გათვლილი. ამჟამად ზუბაგი თბილისის მოლის სტენდით არის წარმოდგენილი. კომპანიაში კი ამბობენ, რომ შესაძლოა უახლოეს მომავალში ფილიალი ბათუმშიც გაიხსნას. ფართო მასებზე გათვლილ პირველ სერიულ ელექტროავტომობილ მოდელ 3-ს კონვეიერიდან 7 ივლისს ჩამოხსნიან. ამასთან დაკავშირებით ტვიტერზე ტესლას დამფუძნებელმა ილონ მასკმა დაწერა. პირველი 30 შემკვეთი საკუთარ ავტომობილს თვის ბოლოს უკვე 28 ივლისს მიიღებს, რის შემდეგაც წარმოების მოცულობა გეომეტრიული პროგრესით გაიზრდება და უკვე დეკემბრიდან ამერიკული კომპანია თვეში 20,000 ავტომობილს ერთიანად გამოუშვებს. ამ დროისათვის ტესლას 400,000-ზე მეტი დარეგისტრირებული შემკვეთი ჰყავს თავის ყველაზე იაფ ავტომობილზე და მისი ფასი $35,000. წინასწარი მონაცემებით ავტომობილს 100 კმ/სთ სიჩქარის განვითარება 5,6 წამში შეუძლია. მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სპორტული ბრენდის Nike-ის მოგება 13%-ით გაიზარდა. კომპანიის წმინდა მოგება 2017 ფინანსური წლის მიხედვით $4.2 მილიარდია. მეოთხე კვარტალში კი 19%-ით ზრდა ფიქსირდება $1 მილიარდამდე. მოგებას შემოსავლების ზრდამ განაპირობა, ამასთან შემცირებულია ადმინისტრაციული და კომერციული ხარჯები. კომპანიის შემოსავლები 6%-ით $34 მილიარდამდეა გაზრდილი. შვედური კომპანია H&M 2017 წლის მეორე კვარტალში მოგების ზრდასთან დაკავშირებით აკეთებს განაცხადს, რაც თავის მხრივ ახალი მაღაზიების გახსნას უკავშირდება. როგორც უცხოური მედია აღნიშნავს, H&M-ის სუფთა მოგება მარტი-მაისის პერიოდში 10%-ით არის გაზრდილი და $697 მილიონ შეადგენს. საანგარიშო პერიოდში კომპანიის ბრუნვა ასევე 10%-ით გაიზარდა. კომპანიის საოპერაციო მოგება კი $898 მილიონის დონეზეა. H&M მსოფლიოს მასშტაბით ახალი მაღაზიების გახსნას აქტიურად აგრძელებს, რათა ონლაინ გაყიდვებს კონკურენცია გაუწიოს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ რამდენიმე თვეში H&M მათ შორის საქართველოში გეგმავს, რომ ახალი მაღაზია გახსნას. ჩინეთის $9 ტრილიონიანი ბონდების ბაზარი კი საერთაშორისო ინვესტორებისათვის იხსნება. როგორც BBC აღნიშნავს, ინვესტორები ამას საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ელოდებოდნენ. ჩინეთის ბონდების ბაზარი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბონდების ბაზარია მსოფლიოში, თუმცა მხოლოდ მის 2%-ს ფლობენ საერთაშორისო ინვესტორები. ჩინური ბონდების შეძენა შესაძლებელია ბანკების, სადაზღვაო კომპანიების და ფონდების მენეჯერების მეშვეობით ჰონგ-კონგიდან. დაზაფხულის სიცხეები დღევანდელ დღის წესრიგსაც ეტყობა და უკვე პრინციპში რამდენიმე დღეა ეს განსაკუთრებით აქტიურად შეიმჩნევა, თუმცა რამდენიმე ამბავს მაინც უნდა გამოვეხმაუროთ. 10-ის ნახევარზე ფაბრიკაში კონფერენცია საქართველოსა და მისი რეგიონების პროდუქციის ბრენდირება, გეოგრაფიული აღნიშვნის მნიშვნელობა უნდა გაიხსნას. ღონისძიებას კი სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი ხსნის. 12-ის ნახევარზე უკვე საზოგადოებრივი მაუწყებლის სტუდიაში მედიის წარმომადგენლებისათვის ტექნიკური გადაიარაღების გეგმის პრეზენტაციაა დაანონსებული და 13 საათზე შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ლევან საყვარელიძის სახელობის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში გეგმავს ბრიფინგს მაღალ ტემპერატურასთან დაკავშირებულ რეკომენდაციებზე. რამდენად მოქმედებს მაღალი ტემპერატურა და სიცხე უკვე ვალუტის კურსზე, ამას სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ბანკთა შორის ვაჭრობის შედეგად $1 წყვილში ლარი გამყარდა და $1 ფასი მყარა 2 ლარი და 44 ღირს. გაუფასურდა ევრო, 1 ევროს ფასი 2 ლარი და 73 თეთრია. თითქმის 1 თეთრით გამყარდა ლარი ევროსთან მიმართებაში. ასევე მინდა გითხრათ, რომ მყარა და ლარი და 67 თეთრი ღირს თურქული ლირა, ფუნტის ღირებულებამ 3 ლარს და 11 თეთრს მიუკაკუნა, ჯამში ლარის პოზიციები გუშინდელი ვაჭრობის შედეგად მხოლოდ 7 ვალუტის მიმართ შესუსტდა.
აქვე კიდევ ერთი ამბავი, როგორც საქმიანი დილის ეთერში Forbes Banker-ის პრეზენტაციაზე დაანონსდა საქართველოში არასაბანკო ფინანსურ დაწესებულებათა ასოციაცია დაფუძნდა. ასოციაციის შექმნის მიზანია ხელი შეუწყოს არასაბანკო ფინანსური ბაზრის განვითარებას, სექტორის მონაწილეების დაცვას და მთლიანად საფინანსო ბაზარზე ჯანსაღი კონკურენციის ჩამოყალიბებას. ასოციაციის დამფუძნებელი გივი კორინთელი საქმის კურსთან საუბრისას ამბობს, რომ მასში ყველა საფინანსო ორგანიზაცია გაერთიანდება, რომელიც არასაბანკო საქმიანობას ეწევა. მათ შორის ის ორგანიზაციებიც, რომელიც რეგისტრირებული არაა და შესაბამისად არ რეგულირდება ეროვნული ბანკის მიერ. მოკლედ ახლა ამინდის პროგნოზის დროა, რომელიც დაახლოებით წინასწარ ვიცი როგორი იქნება. თქვენ გინდოდათ რომ ეს ურთიერთობები დამთვალიერო, რაზეც მეც მოგიწოდებით და ახლა ისე დათვალა, რომ მე მგონი აი აქ კიდევ უკვე ახლა უნდა წავიდეთ შობიათ ტიხარი ამინდის პროგნოზის. საქართველოს მასშტაბით ყველგან ცხელა, თან განსაკუთრებით გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასებით, რომელიც დღის მეორე ნახევრიდან აღმოსავლეთით იმოძრავებს და სანაპირო რაიონებს მიუახლოვდება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შედარებით გრილი და ნოტიო ჰაერის მასები. სანაპირო რაიონებში ასევე ღრუბლიანობა მოიმატებს, ჰაერის ტემპერატურა კი დღის განმავლობაში დაიკლებს, ასე რომ გიხაროთ, ვისაც სიცხე გაწუხებთ. მოსალოდნელია დასავლეთ საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექო ამინდი. აღმოსავლეთ საქართველოში კი მცირე მოღრუბლულობაა ნავარაუდები, თუმცა აქაც უნალექოდ ჩაევლის დღე და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. აი რაც შეეხება ქალაქების მიხედვით უკვე ტემპერატურულ მაჩვენებლებს, ყველგან უნალექო დღე არის მოსალოდნელი, სოხუმში 31 გრადუსი იქნება, ბათუმში 30, გითხარით რომ დასავლეთ სანაპიროზე პრინციპში უკვე დაიწევს ტემპერატურა შედარებით, ხობულეთშიც 30 გრადუსი იქნება, ქუთაისში კი 39 გრადუსი. ზუგდიდში 38 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 39 გრადუსი დაფიქსირდება, ონში კი 37, ისევ როგორც გორში. ცხინვალშიც 37 გრადუსია მოსალოდნელი, მარნეულში 39 გრადუსი იქნება. რუსთაველებისთვისაც განსაკუთრებული პრინციპში პროგნოზი მაქვს და იქაც 39 გრადუსი არის ნავარაუდები, ახალციხეში 36 გრადუსი დაფიქსირდება და ბორჯომშიც ანალოგიურად 36 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ჰაერი. ბაკურიანში 30 გრადუსი იქნება, ახალ ქალაქში 29, სტეფანწმინდაში 28, თელავში კი 38 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება დედაქალაქს, მცირე მოღრუბლულობას ველოდებით, თუმცა უნალექოდ ჩაევლის დღე და ჰაერის ტემპერატურა 39 გრადუსამდე აიწევს. 40 გრადუსი არ არის ყოველ შემთხვევაში ოფიციალური მონაცემები ასეთია. და თქვენმოც არც ერთი ქალაქის მიმართ არ ჩამოსულხარ მაინც. გაძლებას გისურვებთ, მეტი სიგრილე, ოღონდ ყველაფერში ურთიერთობის გარდა. ურთიერთობები გააგრძელეთ ძველებურად, რაც შეიძლება მაღალ ტემპერატურაზე. ეს ტემპერატურაც დამახასიათებელია ამ სეზონისთვის და ზაფხულში სიცხე ნუ გვიკვირს. შევეცადოთ, რომ მაქსიმალურად მოვარიდოთ თავი, განსაკუთრებით პატარები ამ თბილისურ ხვატს. ცხრის ნახევარია. ზოვრეთის პირველი ნომერი არ იქნება გამორჩეული სხვა დროით, რაც ხდება დედაქალაქში და სრულად საქართველოში. ვიყურებთ TV პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. წინ სუპერ საინტერესო თემები და სტუმრები გელით, ასე რომ მოდი ვიზრუნებთ ცოტა ხანი შემოსავლებზე. TV პირველზე რეკლამის დროა და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გვიყურებთ TV პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ვსაუბრობთ ჯანდაცვის სამინისტროს ახალ პროგრამაზე და პროექტზე, 1 ივლისიდან ამოქმედებულზე, რომელიც ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფას ეხება. ჯანდაცვის სამინისტრო თავად იტყობინება, რომ ამ მედიკამენტების მიღება შეუძლია ნებისმიერი ასაკის სოციალურად დაუცველ პირს, რომლის ოჯახის არაიტინგო ქულაც 0-დან 100.000-მდე არის განსაზღვრული და აქვს შესაბამისად ქრონიკული
დაავადება. უფრო დეტალურად ვის აქვს ცდომა ამ მედიკამენტებზე, რა ვადით იმოქმედებს ეს პროგრამა და დაახლოებით რა ტიპის მედიკამენტებზე არის ჩამონათვალი. ამასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ეკა ადამიანთან, ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის პროგრამების სამმართველოს უფროსი გზნურობს საქმიანი დილაში. მოგესალმებით ბატონო ეკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ მასკულიანებს ძალიან შეგვაჩვია მთავრობა. 100,000 აკვე. ხო, ვიცი, მაგრამ იქ 100 ქულად თვალო, რომ მართვის მოწმობა და წესიერად იმოძრავ. აქეთ თვალო, არა, აქეთ რა უნდა დავთვალოთ, ამას ქალბატონი ეკა გვეტყვის. ახლა აქ 100,000-ია ქალბატონებო და ბატონებო საუბარი, გუშინ დავიწყეთ. ამ თემაზე თქვენთვის ამ თემის გაშლა, ამ შემთხვევაში კონკრეტული სამმართველოს ხელმძღვანელი ეკა ადამიანის სახით დაგვეხმარება უფრო მეტი დეტალის ასე ვთქვათ, გაშლაში და გაგებაში. სანამ დავსვამთ კიდევ დამატებით კითხვებს, მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის სამინისტროს ვებგვერდზეც დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ, რომ დეტალურად ნახონ ინფორმაცია, ვის ეკუთვნის ეს წამლები, როგორ უნდა მიიღონ მასზე ცდომა და ასე შემდეგ. მოდით ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ მაინც ჩვენი მაყურებლისათვის გავმარტოთ, ვისთვის არის ეს წამლები, ვინ მიიღებენ და რა წამლებზე არის საუბარი და როგორ განისაზღვრა ჯგუფი, რომელზეც შეუძლიათ, რომ ადამიანებმა ამ შემთხვევაში შეღავათიანი ფასი ისარგებლონ. მოგახსენებთ, პირველი დაიწყო ეს ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა, რომელიც პირველ ეტაპზე გულისხმობს 4 ძირითადი მიმართულების დაავადებების მკურნალობას. ეს არის გულსიძართა დაავადებები, ფილტვის ქრონიკული დაავადებები, როგორც არის ასთმა და ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, დიაბეტი ტიპი 2, რომელიც მედიკამენტოზურ ანუ არაინსულინ მომხმარებელი შემთხვევები და გვაქვს ასევე ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები. ეს არის 4 ძირითადი მიმართულება, რომელიც პირველ ეტაპზე იქნება უზრუნველყოფილი ამ პროგრამის ფარგლებში. რაც შეეხება მოსარგებლეებს, მოსარგებლეები არიან სოციალურად დაუცველი დაუცველთა ბაზაში რეგისტრირებული ბენეფიციარები, რომელთა ქულა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის 100,000 ქულის ჩათვლით. ჭირდება თუ რომ მათ ექიმის მიმართვა ან ექიმის დასკვნა, რომ ეს დაავადება ქრონიკულია და ასე შემდეგ, როცა სოციალურად დაუცველებს ვისაუბროთ, მიუხედავად სადაზღვაო პროგრამების არსებობს კატეგორია ადამიანების, რომლებისთვისაც ჩვევაში არ არის ან არ აძლევს თავს იმის საშუალებას, რომ ექიმთან ვიზიტი განახორციელოს და კონდეს ის მიმართვები, რომელიც შესაძლოა საჭირო იყოს. რა ფორმით შეიძლება აფთიაქთან ურთიერთობა? დიახ, რა თქმა უნდა, აუცილებელია პირველ რიგში პაციენტმა უნდა მიმართოს ექიმს, ეს იქნება ოჯახის ექიმი, ექიმის სპეციალისტი თუ სოფლის ექიმი. ექიმი დაუდგენს დიაგნოზს ან დადგენილი დიაგნოზის დადასტურებას მოახდენს ფორმაასის გაცემით, გამოუწერს რეცეპტს პაციენტს დღიური დოზის მითითებით და ამის შემდეგ პაციენტი ერთჯერადად აკითხავს სოციალურ მომსახურების სააგენტოს ან მის ფილიალებს რეგიონის და რაიონის მასშტაბით და რეგისტრირდება. ეს არის ერთჯერადი აქცია იმისთვის, რომ ის მოხდეს ასე ვთქვათ ელექტრონულ ბაზაში, რომელიც შემუშავებულია სპეციალურად ამ პროგრამისთვის. ამის შემდეგ ამ პროგრამისთვის ცალკე უნდა მოხდნენ კიდევ დარეგისტრირდეს ერთჯერადად როგორც ამ მედიკამენტების მიმღები. ამის იმიტომ რომ რეალურად ამ ბაზაზე ცდომა აქვს შემდეგ აფთიაქს, როდესაც ეს პაციენტი მიმართავს აფთიაქს, ის უკვე დარეგისტრირებულია ბაზაში და მას შეუძლია თავისუფლად აიღოს ეს მედიკამენტი. თუ გვაქვს განახლებული ინფორმაცია ამ დროისთვის დაახლოებით რამდენი ადამიანია დარეგისტრირებული? იცით რა, ზუსტი მონაცემი არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ცვალებადი რიცხვია. დაახლოებით 40-მდე პაციენტი იყო გუშინდელი მონაცემით, მაგრამ დღეში 40. თუმცა ეს ძალიან ესეთი რიცხვია, მომართვიანობა არის ძალიან მაღალი და უბრალოდ პირველი ეტაპი ვინაიდან ექიმთან მიმართვა, ამიტომ რეგისტრაციის ეტაპი ცოტა მოგვიანებით. როგორ შეირჩა ჯგუფი, რომელიც ამ სიაში მოხდა წამლების? აქ არის დაავადებები გავიგეთ თვითონ წამლებში. ძირითადი აქცენტი იყო რა თქმა უნდა დაავადებებზე, იქიდან გამომდინარე რომ ეს დაავადებები წარმოადგენს სიკვდილობის ძირითად მიზეზებს ქვეყანაში, არის ძალიან მაღალი ავადობა ამ მიმართულებით, აქედან გამომდინარე შემუშავდა სწორედ ამ დაავადებების ფარგლებში, დაახლოებით პრევალენტობის მიხედვით, დაახლოებით დაავადებული და მოსახლეობის რაოდენობა და აქედან დაიწყო შემდეგ ასე ვთქვათ ათვლა, ვის შეიძლება დახმარებით რამდენი არის ეს ადამიანი, ვისაც დაჭირდება? დაახლოებით არის 700,000-მდე ამ ასე ვთქვათ დაავადებებით მოცული და ამ სარეიტინგო ქულების მქონე. ნახოთ აი ამ ფარგლებში ჩვენ ვარაუდობთ, რომ დაახლოებით 200,000-მდე ადამიანი ისარგებლებს ამ პროგრამის პირველ ეტაპზე. და რამდენად გაგრძელდება ეს რეგისტრაცია და ეს მუდმივად განახლებადი სია იქნება? რეგისტრაცია მუდმივად გრძელდება, ეს იქნება რა თქმა უნდა განახლებადი იმ შემთხვევაში თუ პაციენტს ან შეეცვალა ან დიაგნოზი ან
ემატა დიაგნოზი, შეეცვალა მედიკამენტი ან მედიკამენტის დოზა. ამ შემთხვევაში მოხდება თვითონ კონკრეტული პაციენტის განახლება ბაზაში. რაც შეეხება რეგისტრაციას, ეს მუდმივი პროცესია და პროგრამის მიმდინარეობის პერიოდში ახალი პაციენტები შეძლებენ მუდმივად დარეგისტრირებას და მედიკამენტების მიღებას. ქალბატონო იკა, ამასთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, PSP გახდა ის კომპანია, მან გაიმარჯვა პრინციპში იმ კონკურსში, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ჰქონდა გამოცხადებული, ფასთან დაკავშირებით არცნაირად კიდევ გავაგრძელებთ, თუმცა სწორედ ამ ფასიდან გამომდინარე, რომელიც მან ამ კონკურსში დაასახელა. წამლების შემოწმება რამდენად ხშირად მოხდება, იმიტომ რომ ბევრი სკეპტიკური აზრი მოვისმინე და ეჭვი არსებობს ეს წამლების თქვათ უხარისხობასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა ამის ხარჯზე ხდებოდეს ასეთი ფორმით თანამშრომლობა. CSR-ია. არა, ამას ვერ დავეთანხმები. მე მოკლედ აგიხსნით, როგორი პროგრამა არის. ეს არის რეალურად მედიკამენტების შესყიდვის პროგრამა. ანუ რეალურად სამინისტრომ შეისყიდა ეს მედიკამენტები. ყველა მედიკამენტზე 23 დასახელების მედიკამენტი არის პროგრამის ფარგლებში შესაძყიდი, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ პირველად თუმცა იგივე კომპანია, რომელიც არა, მწარმოებელი რა თქმა უნდა არ არის იგივე კომპანია, ვინც გაიმარჯვა ლოჯისტიკურ ღონისძიებებში. ეს არის ჩვეულებრივი ტენდერი, ცალკეულ მედიკამენტზე გამოცხადებული. დიახ, ანუ ცენტრალიზებულად ხდება ამ მედიკამენტების შესყიდვა და მინდა გითხრათ, რომ უკვე შესყიდულია 13 მედიკამენტი, ანუ სატენდერო პროცედურები სრულად დამთავრებულია და ეს მედიკამენტები დასაწყობებულია აფთიაქებში და უახლოეს მომავალში დამთავრდება ის 10 ტენდერიც, რომელიც უკვე გამოცხადებულია ამ პროგრამის ფარგლებში და უმეტეს შემთხვევაში, მხოლოდ ერთადერთი შემთხვევა, როდესაც გაიმარჯვა ქართულმა კომპანიამ, გამარჯვებული კომპანიამ წარმოებლები არის ძირითადად უცხოური ქვეყნების ამერიკის, საფრანგეთის, არაქართული, ანუ ძალიან მაღალი ხარისხი, იმიტომ რომ ჩვენ პროგრამაში თავიდანვე ძალიან მაღალი სტანდარტი დავაყენეთ. აქ იყო აუცილებლად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის პრეკვალიფიცირებული ლაბორატორიის მიერ დადებული ხარისხის სერტიფიკატი, აუცილებელ მოთხოვნა და აუცილებელი იყო, რომ ყოფილიყო აღიარებითი რეჟიმის ქვეყნებიდან. ეს ნიშნავს, რომ ევროპის ძალიან მაღალგანვითარებულ ქვეყნებში უნდა იყოს დაშვებული ამ მედიკამენტის გამოყენება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხარისხთან დაკავშირებით არანაირი შიშები არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს ძალიან მაღალი ხარისხის მედიკამენტი. რაც შეეხება PSP-ს, ეს არის ცალკე ლოჯისტიკური მომსახურება. იქიდან გამომდინარე, რომ ეს მედიკამენტები უნდა განაწილდეს ქვეყნის მასშტაბით, უნდა მიეწოდოს ნებისმიერ რეგიონს, ნებისმიერ რაიონს. ჩვენ ცალკე გამოვაცხადეთ ლოჯისტიკური ღონისძიებებზე ტენდერი, რომელშიც PSP-მ გაიმარჯვა ძალიან სერიოზული უპირატესობით. ანუ ჩვენ რო ვიცოდეთ საუბარია, რომ ლოჯისტიკის ნაწილში არის გამარჯვებული PSP, ხო რომ რეალური, ასე ვთქვათ, დამკვეთების პალიტრა, მოდი ესე ვიტყვი, იმიტომ რომ იქ 1 და 2 არ არის, ძირითადად არიან იმპორტიორები და მწარმოებელი 23. 23 მედიკამენტია, შესაბამისად 23 მწარმოებელი. 23 მწარმოებელი. თუმცა ალბათ ზოგიერთი მწარმოებელი ემთხვევა, ხო? ეს ძირითადად ამ ეტაპზე ჯერჯერობით ყველა მედიკამენტი სხვადასხვა არის. 23 განსხვავებული. 13 გვაქვს ნაყიდი, ანუ 10 მომდევნო. აი დაახლოებით რა ვადისთვის იყიდეთ წამლები, ანუ იგივე ხო, ამის გათვლა როგორ ხდება? ეს ჩვეულებრივად პროგრამულად ხორციელდება წლის ბოლომდე, ანუ პროგრამა შემუშავებულია წლის ბოლომდე, ანუ ერთწლიანი ციკლი როგორც ბიუჯეტი. არა, ეს მიყვება პროგრამულ ციკლს, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ბიუჯეტი ერთი წლით მტკიცდება და შესაბამისად პროგრამებიც ერთი წლით მტკიცდება, ეს პროგრამაც დამტკიცებულია ამ წლის ბოლომდე. თუმცა რა თქმა უნდა, გათვალისწინებულია მომავალი წლის ბიუჯეტში. ალბათ ხვდებით, რატომ არის PSP-სთან დაკავშირებით ამდენი კითხვა. მე მგონი ამას კითხვა ჭირდება და მაინც ერთადერთი უპირატესობა ამ კომპანიის იყო დაბალი ფასი, თუ სხვა უპირატესობებითაც გამოირჩეოდა, თუ ეს სხვაობა იმდენად დიდი იყო, რომ დანარჩენთან დაკავშირებით უკვე აღარ ღირსაუბარი. დიახ, თქვენ ეს ინფორმაცია უკვე გაქვთ, რომ ეს სხვაობა ძალიან დიდი იყო, რაც დადო ესე ვთქვათ PSP-მ, თუმცა რა თქმა უნდა მოთხოვნები რაც წაყენებული იყო, ამ მოთხოვნებს ის სრულად აკმაყოფილებს, რომ უნდა უზრუნველყოს ქვეყნის მასშტაბით მიწოდება, რომ იქ უნდა იყოს ცალკე მედიკამენტებისთვის ცალკე გამოყოფილი სასაწყობო ფართი, ანუ ბევრი პირობა იყო, რომელსაც რა თქმა უნდა სრულად აკმაყოფილებს და ამის შემდეგ რა თქმა უნდა ფასი იყო გამსაზღვრელი, რომ ნაჯობა ესე ვთქვათ სხვა მონაწილეებს. CSR დონეზე როა იყო? სულ რამდენი კომპანია იყო? ნუ მე არ ვიცი რა ვთქვა მაგ. ტენდერზე? ხო. ტენდერში მონაწილე არ ვიცი. ტენდერში მონაწილეა ძალიან ზუსტად. ლოჯისტიკაზეა საუბარი. ლოჯისტიკური ღონისძიებები, ეს არის გამბაჟება, დასაწყობება. 4-ზე მეტი იყო, 5-ზე მეტი იყო კომპანია მონაწილე ხო არ გახსოვს. ზუსტად არ ვიცი, გამიჭირდება ამ რიცხვი. მაგრამ რამდენიმე კომპანია იყო, ნამდვილად ზუსტად არ ვიცი, დაახლოებით 5-ია სავარაუდოდ. დაახლოებით 5-ის ფარგლებში. კარგი, გასაგებია. ხომ არ თვლით, ჩემ ბოლო კითხვა შემაჯამებელი ქალბატონო ეკა არის შემდეგი, რომ PSP იქით იყოს აი ამ პროექტთან დაკავშირებით, რომელსაც ახლა ჯანდაცვის სამინისტრო ახორციელებს,
ცოტა მეხამუშა ციფრი მიუხედავად იმისა, რომ 3 დღე არის სულ და სარეგისტრაციო პროცედურებში დარწმუნებული ვარ მეტი იქნება. ხო, შეიძლება 100 არის, ანუ მაგის პრობლემა. რამდენად ინფორმირებულია საზოგადოება, ანუ ბენეფიციარები, მოდი ესე ვიტყვი, იმ სიკეთის შესახებ, რასაც ჯანდაცვის სამინისტრო მათთვის აკეთებს. და რა ჯდება ეს სიკეთე ბიუჯეტისთვის? კი ბატონო, მოგახსენებთ, რა ყველა ჯანდაცვის ყველა პროგრამასთან დაკავშირებით არის ზოგადად ეს, ასე ვთქვათ, პრობლემას ვერ დავარქვენ, მაგრამ აუცილებელი, რომ მაქსიმალურად ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გადავაწყდი ესეთ შემთხვევას, როდესაც რეალურად ბევრ სერვისს ვაწვდით, მაგრამ მოსახლეობამდე მაინც არ არის დეტალურად ეს ინფორმაცია მისული. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული PR კამპანია დაგეგმილი, რომელიც დაიწყო, ასე ვთქვათ, ბრიფინგით და გაგრძელდება შემდგომ ეტაპებზე. ეს არის ვიდეო რგოლი, რომელიც სპეციალურად ამ პროგრამისთვის გააკეთა და იტრიალებს სხვადასხვა არხებზე, სხვადასხვა სოციალურ, ასევე ბუკლეტები, ბანერები, რომელიც ამ პროგრამის ფარგლებში უნდა დაიბეჭდოს, სხვადასხვა ენოვანი, მათ შორის როგორც აზერბაიჯანული, ასე სომხურენოვანი, ეს დარიგდება, ყველა კლინიკაში გაიყურება ეს ბანერები და ასევე აფთიაქებში გაიყურება ინფორმაცია, ასე რომ ძალიან სერიოზული PR კამპანია დაგეგმილი და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს ყველაფერი მოსახლეობამდე მივა ზუსტად. რეალური შემიძლია რომ ერიკას არ დავეთანხმო პრესკონფერენციაზე. მინისმა მართლა მაგათ დაიწყო ამ თემის ახსნა, მე შემიძლია ვთქვა, რომ აი შენი ფავორიტი 2 დღე. 2 დღე, აი მე PSP-ს ადგილას აი დიდ პრიზს გადავცემდი სერგეიკოს, ჩემი ის რო იყოს არანაირი საჭიროება. და მაინც საერთოდ სამთემოსაბროდ კიდევ ერთხელ მინდა ეს რიცხვი გავაჟღავნოთ, ჯამში რა ვიხდება ბიუჯეტის პროგრამა. დღევანდელი პროგრამის ბიუჯეტი არის 3.600.000 ლარი, რომელიც გაორმაგდება და გასამაგდება მომდევნო წლების ბიუჯეტში. ეკა ადამია ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის პროგრამების სამმართველოს უფროსი, მე მადლობელი ვარ მისი საკმაოდ საინტერესო ინფორმაციისთვის. PR პროგრამა არ ვიცი, მაგრამ მთელი ამ თემის, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად გადაცემას ინფორმაციებისას ვაპირებთ ჩვენი მაყურებლებისთვის და რადიო მსმენელებისთვის, რომლებიც ახლა ეკა ადამიანთან ინტერვიუს უსმენდნენ რადიო თბილისის და რადიო ჰერეთის საშუალებით. და შემდეგი თემა 2017 წლის ბაკურიანი ზაფხულის სეზონი უკვე ოფიციალურად გაიხსნა. ჩვენ მაინც თბილისში ვართ ოღონდ. სეზონის გახსნასთან დაკავშირებით კომპანიამ მედიის საშუალებებისა და ადგილობრივი ბავშვებისთვის ისე ცოტა სხვა ბავშვებზეც იზრუნეთ. გასართობი ღონისძიებები გამართა. ამასთან ამ სეზონზე მთის კურორტების განვითარების კომპანია დამსვენებელს მრავალ სიახლეს თავაზობს და არა მარტო ბაკურიანში, არამედ საქართველოს სხვადასხვა კურორტებზე. მე ეჭვი მაქვს, რომ მინიმუმ 1 თვე კიდევ მხოლოდ ამის გაშუქებით შემოვიფარგლები ამ სტუდიიდან, ასე რომ ყველას წარმატებებს გისურვებთ და დატკბით შედარებით გრილი სიუჟეტი. ჩვენ ამასობაში ქალბატონიკას გავაცილებთ. ბაკურიანში ზაფხულის სეზონი მთის კურორტების განვითარების კომპანიამ ოფიციალურად გახსნა. სეზონის გახსნასთან დაკავშირებით გაიმართა სხვადასხვა შემეცნებით გასართობი აქტივობები, როგორც ადგილობრივად მაცხოვრებელი ბავშვებისთვის, ისე მედიის წარმომადგენლებისთვის. მთლიანობაში შეჯიბრებაში მონაწილეობა 4 გუნდმა მიიღო. გამარჯვებულ გუნდს კი საჩუქრად საბაგიროს უნიმიტო აბონემენტი გადაეცა. შეჯიბრი იყო ძალიან მხიარული და გასართობი, სხვადასხვა კვესტებთან სხვადასხვა ადამიანები ხვდებოდნენ და ძალიან საინტერესო იყო და ბოიარდი სტილის თამაშები ვითამაშეთ. სირთულეებიც იყო, რა თქმა უნდა, დროში შეზღუდულებიც ვიყავით, თუმცა მოვახერხეთ ის, რომ ყველაზე მოკლე დროში ყველაზე კარგი შედეგი ვანახეთ ჩვენმა გუნდმა და გავიმარჯვეთ. საბაგირო განახლებული ველობილიკები და ბაკურიანის ახალი პარკი ეს იმ სიახლეთა მცირე ჩამონათვალია, რომელსაც ბაკურიანში ჩამოსული დამსვენებელი უკვე ადგილზე იხილავს. ამ სეზონზე ბაკურიანი დამსვენებელს უკვე განახლებული ინფრასტრუქტურითაც შეხვდება, როგორც მთის კურორტების განვითარების კომპანია განგვიმარტავს, მიმდინარეობს დაბა ბაკურიანის გზისა და წყალმომარაგების მოწესრიგებაც. ბაკურიანს რაც შეეხება, გეტყვით, რომ იწყება დაახლოებით 1 თვეში უკვე პროექტი მზათალის და ადაპტაციას გადის. დაახლოებით 1 თვეში დაიწყება ბიატლონის ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რომელიც ყველაზე მსხვილი პროექტია, რაც კი გაკეთებულა ბაკურიანში. ეს არის დაახლოებით 11 კილომეტრიანი მოასფალტებული გზა და პარკი, სარეკრეაციო ზონა,
სადაც ნებისმიერ ახალგაზრდას და პატარას ექნება სპორტით დაკავების საშუალება და გართობის საშუალება. დაბაში შიგნით მიდის ინფრასტრუქტურის სამუშაოები, კეთდება წრიული, კეთდება ტროტუარები და უახლოეს მომავალში დამთავრდება ეს პროექტები, აგრეთვე წყალგაყვანილობა და ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში ბაკურიანი გახდება უკეთესი ვიდრე ამ წუთას არის. ბაკურიანთან ერთად იგეგმება ისეთი კურორტული ზონების განვითარება, როგორიცაა გუდაური, გოდერძი და სვანეთი. მათივე ინფორმაციით აღნიშნულ ლოკაციების ნაწილზე სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. ნაწილი კი უკვე მზადაა საკურორტო სეზონისთვის. გუდაურში უახლოეს მომავალში დაიწყება ხელოვნური წყლის რეზერვუარის მშენებლობა, რომელიც გათოვლიანების მეორე ფაზას მოიცავს და 2018 წელს ჩვენ უკვე გუდაურში გვექნება მთლიანად გათოვლიანებული სათხილამურო ტრასები, რაც ხელს შეუწყობს სეზონის ადრე დაწყებას. აგრეთვე უმსხვილესი პროექტი, რომელსაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო აკეთებს ჩვენთან ერთად, ეს არის რომ დაწყებულია უახლოეს დღეებში გამოცხადება საერთაშორისო ტენდერი და იწყება კობი-გუდაურის მიმართულებით საბაგიროების მშენებლობა, რომელიც ამიერკავკასიაში იქნება ყველაზე გრძელი, დაახლოებით 7,5 კილომეტრიანი და აგრეთვე გეტყვით, რომ კიდევ 2 საბაგიროს რენოვაცია მოხდება გუდაურში. საქართველოს მთის კურორტების პოპულარიზაციისა და განვითარების მიზნით ერთ-ერთი პრიორიტეტია ზამთრის კურორტების 4 სეზონიან დასასვენებელ ადგილებად გადაქცევა. კერძოდ ბაკურიანი უკვე დატვირთული ზამთრის სეზონის შემდეგ მზადაა დამსვენებელს წელს. უკვე 2017 წლის ზაფხულის სეზონზე განახლებული ინფრასტრუქტურით უმასპინძლოს. რეკლამის შემდეგ ისევ ბიზნეს სიახლეებით ვართ საქმიანი დილის ეთერში და რა თქმა უნდა ისევ ტელევიზორზე გვყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტთან არსებულმა საექსპერტო ჯგუფმა კი სამშენებლო კოდექსი განიხილა. ჯერჯერობით კოდექსის პროექტის საკანონმდებლო განხილვები დაწყებული არ არის, მხოლოდ დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტთან არსებულმა სამუშაო ჯგუფის წევრებმა მოსაზრებები გაცვალეს და საომავლო შეხვედრები დაგეგმეს. რომან კაკულია განმარტავს, რომ დაახლოებით 20-მდე პრობლემა ჩანიშნული, რაზეც კოდექსის მიღებამდე სამუშაოა, თუმცა დეპუტატი საკითხის იმაზე დეტალიზებისაგან თავს იკავებს. პირველი ჩემი შეხვედრა სამუშაო ჯგუფთან სწორედ იმას მიეწყდა, რომ უკვე სამუშაო ჯგუფშივე დაფიქსირდა და რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც მათი მოსაზრებით უკვე აკლია ამ ძირითადი გამოწვევების ჩამონათვალს და საკმაოდ ვრცელია ჩამონათვალი იმ ძირითადი პრობლემები. რა ვიცი, მაგალითად ინჟინერიის და დაკავშირებული საკითხები, არქიტექტურის უფრო მკაფიოდ გამოკვეთა, იქ იყო დაუშვათ განსაკუთრებული მაღალი ხარისხის რისკების მქონე შენობებთან დაკავშირებული საკითხები, ექსპერტები თვლიან, რომ არ არის სათანადოდ დაუშვათ ასახული. სამშენებლო კოდექსის შემუშავების პროცესში 2015 წლამდე ჩართული იყო ქალაქ გეგმარებელი ზურაბ ბაქრაძეც, რომელსაც კოდექსის პროექტის დღეს არსებულ ვერსიასთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს, განსაკუთრებით კი განაშენიანების კოეფიციენტებთან დაკავშირებულ არსებულ ჩანაწერებში და ის ფიქრობს, რომ წარმოდგენილი პროექტი ვერ შეცვლის ქალაქში იმ ვითარებას, რაც თბილისის ცენტრში მრავალსართულიანი დასახლებების სახით არსებობს. ინვესტორთა ლობის ზეწოლით, როგორც ჩანს, არის შეტანილი ისეთი ცვლილებები, მას მერე რაც მე დავშორდი ამ პროექტზე მუშაობას, რომელიც ფაქტიურად გააგრძელებს იმ თვითნებობას სიმჭიდროვების გადაჭარბებაში და ზონის ცვლილებებში. ფაქტია, რომ ის წინაპირობები, რომლებიც ახლა დადებულია განაშენიანების გეგმის მიერ ასეთი კოეფიციენტების გადაჭარბებისთვის, ის არის გადმოღებული ახლანდელი მიდან სამართლიდან, ის არის ერთი მხრივ არასწორი პრინციპულად და მეორე არასრული. მოკლედ სასტრაფოდ არის საჭირო აქ ჩარევა და ასეთი შეცდომების გასწორება. ჯორჯიან მანგანიზმა კი ივნისში წარმოება 26 წლიან მაქსიმუმამდე გაზარდა, განცხადებას კომპანიის სპეცმმართველი ავრცელებს. მისი თქმით, ივნისში ქარხანამ 19400 ტონა ფეროშენადნობი გამოუშვა, რაც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რეკორდული თვიური მაჩვენებელია. ამასთან ნიკოლას ჩიქოვანი საქმის კურსთან ამბობს, რომ სააპელაციო სასამართლოს მიერ კომპანიის სასარგებლოდ მიღებულ გადაწყვეტილებაზე სასამართლომ შემოსავლების სამსახურს საქმე დაუბრუნა და ახლა უკვე საგადასახადო ორგანომ ის დოკუმენტაცია რისა ფუძველზეც კომპანიას 200 მილიონი ლარის გადახდა დააკისრა, განმეორებით უნდა განიხილოს.
ჩვენი ჯგუფის მეოთხე კომპანია იქნება Georgian Global Utility, რომელიც ლონდონის ბირჟაზე გავა. ეს განცხადება BGO Investment ჯგუფის ხელმძღვანელმა ირაკლი გილაურმა გუშინ საქართველოს ბანკში გააკეთა. ის ამბობს, რომ Georgian Global Utilities აქციების საჯარო შეთავაზება 2-3 წლის პერიოდში მოხდება. Georgian Global Utility საქართველოში კომუნალურ და ენერგეტიკულ აქტივებს ფლობს, მათ შორის Georgian Water and Power, რუსთავის და მცხეთის. ამ გაყოფის შედეგად 3 კომპანია იქნება ჩვენი ჯგუფის წარმოადგენელი ლონდონის ბირჟაზე, მეოთხე იქნება Georgian Global Utilities, გააგრძელებს ბუნებრივია Georgian Global Utility ინვესტირებას ენერგეტიკის სფეროში, მას თავის რესურსები აქვს საკმარისად მეტი, ამის გარდა BGO-ს ინვესტმენტი, რომელიც მისი 100%-იანი დაფუძნებელია, კიდე $9 მილიარდი კაპიტალი ექნება განსაკარგად საქართველოს ინვესტიციებისთვის. ჩვენი მანდატი არის საქართველოში გამახორციელოთ ინვესტიციები და შესაბამისად ენერგეტიკის მიმართულებით ჩვენ ძალიან პოზიტიურად ვუყურებთ, როგორც ჰიდრო მიმართულებას, ასევე ქარის ენერგიას, ასევე სოლარის მიმართულებას და ეს ინვესტიციები განხორციელდება. ჩვენი მიზანია 2019-2020 წელში Georgian Global Utility გავიდეს ლონდონის ბირჟაზე. BGO ჯგუფის საინვესტიციო და საბანკოდ გაყოფის პრეზენტაციაზე კახა კიკნაველიძემ თავის მხრივ აღნიშნა, რომ ჯგუფის მიმართ ყველა უხერხული კითხვა საბოლოოდ მოიხსნება ის უხერხულობებიც, რაც პორტფელური კომპანიების დაფინანსებისას წარმოიქმნებოდა, თუმცა ამასთან აღნიშნა, რომ კითხვების საფუძველი რეალურად არც დღეს და არც აქამდე არსებობდა. ჩვენ BGO ჯგუფთან არავითარი კავშირი არ გვექნება, ანუ დღესდღეობით დღევანდელი გადმოსახედიდან დეპოზიტარების, ანუ თავარი წუხილი რაც იყო, რომ საბანკო სახსრებით ფინანსირდებოდა სხვა ბიზნესი, ეს დღესაც არ არსებობს და 2 წლის წინაც არ არსებობს, მაგრამ მე მგონი ამ ცვლილებით ყველა კითხვები მოიხსნება ჩვენი ჯგუფის მიმართ. საქართველოს რკინიგზა 2017 წელს ტვირთ ბრუნვის ზრდას აანონსებს, უბრალოდ არ ელოდება. რკინიგზის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, რომ წლიური მაჩვენებელი დაახლოებით 13 მილიონი ტონა, რაც დაბალი მაჩვენებელია. გუნცაძემ ტვირთ ბრუნვის შემცირების რამდენიმე მიზეზით დაასახელა ანალიტიკას ეთერში. ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზია, ამბობს ის, ეს არის ეკონომიკის რეგიონალური კრიზისი, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში ჰქონდა ადგილი, მთელი რიგი ქარხნები დაიხურა, რომლის პროდუქციებიც დასავლეთის მიმართულებით გადიოდა და გარდა ამისა, ნავთობმა შეიცვალა მიმართულება და ამ თვალსაზრისითაც კლება, აღნიშნავს გუნცაძემ. სტრატეგიის თვალსაზრისით კი რკინიგზის როლი და ფუნქციის ხედვა მთლიანად შეიცვალა საერთაშორისო სატრანზიტო დერეფანში. ეს იმაში მდგომარეობს, რომ რკინიგზას არა მხოლოდ გარდაბანიდან შავ ზღვამდე ვიზიარებთ, როგორც სატრანსპორტო ხაზს, არამედ როგორც ერთიანი დიდი გლობალური სატრანსპორტო ქსელის შემადგენელ ნაწილს. მნიშვნელოვანია ტვირთ გადამზიდველისათვის, რომ მას საერთო ერთიანი ტარიფი ჰქონდეს, რაც ჩვენ დროს იქნა მიღწეული. ჩვენ ერთიანი ფორმატი გვაქვს, რომელშიც ყველა ის მოთამაშე, რომელიც გადაზიდვების ბაზარზე ამინდის ქმნის ჩართულია. აქ იგულისხმება სარკინიგზო და ლოჯისტიკური კომპანიები, პორტები, ტერმინალები და ასე შემდეგ, დაწყებული ყაზახეთიდან შავი ზღვის და კასპიის ზღვის პორტების ჩათვლით ერთიანი ტარიფებია შემუშავებული. ჩინური სატესტო ბლოკმატარებლები კი უკვე რამდენიმე ათეულის უკვე ჩასული არის დანიშნულების ადგილას და რამდენიმე ათეულის გაშვება კიდევ დაგეგმილია. ასევე ამავე განცხადების პარალელურად კოკა გუნცაძემ აღნიშნა, რომ თბილისის შემოვლითი რკინიგზის ერთ-ერთი პროექტი მიწისქვეშა გვირაბს ითვალისწინებს. საქართველოს რკინიგზის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ პროექტში გათვალისწინებული იქნება როგორც რკინიგზის ინტერესები, ასევე ეკოლოგიური საკითხები. მისივე თქმით, საბოლოო გადაწყვეტილება მთავრობამ უნდა მიიღოს. ესეთი ამბები ქონდა ბიზნესის მოკლედ, ახლა კი დრო არის, რომ საერთაშორისო ბაზრებს გადავხედოთ, რა ხდება სავალუტო მიმართულებით. დოლარმა მოიმატა ძირითადი ვალუტების მიმართ ორშაბათს, რაც გამოიწვია წარმოების ინდექსმა, რომელიც დაემთხვა ანალიტიკოსების პროგნოზებს და გაამყარა ვარაუდი, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი რეფინანსირების განაკვეთს გაზრდიდა. დოლარმა გასულ დღეებში 7 წლის განმავლობაში ყველაზე ცუდი კვარტალი დახურა და ის ახლა მოძლიერებას იწყებს. მწარმოებლებმა კი 3 თვიანი რეკორდი დააფიქსირეს
დააფიქსირეს, რაც მყარ ეკონომიკურ ზრდაზე მიანიშნებს. მიუხედავად ამისა, ინვესტორები მაინც ფრთხილობენ და მასიურად არ შედიან ვაჭრობაში დოლარის საყიდლად, თანაც უქმე დღე არის ამერიკაში 4 ივლისი დამოუკიდებლობის დღე და პოზიციის გახსნას მიზანშეწონილად შესაბამისად არ თვლიან. ყველაზე დიდი კონკურენცია კი გასულ კვირაში დოლარს, ფუნტმა და ევრომ გაუწიეს. ინგლისის და ევროპის ცენტრალური ბანკების ლიდერებმა უკვე ხისტი განცხადებები გააკეთეს და ორივე ვალუტამ დოლართან მიმართებაში სიძიფირის რამდენიმე თვიანი რეკორდი მოხსნა. გუშინდელი ვაჭრობის შემდეგ ორივე ვალუტამ დაახლოებით 50 ცენტით დაიხია უკან. ერთი გირვანქა სტერლინგის ფასი $1 და 29.9 ცენტია, ხოლო ევრო დოლარი 13.9 ცენტით არის, ევრო $1 და 13.9 ცენტით არის განსაზღვრული. გირვანქა სტერლინგის მიმართ ინვესტორები სკეპტიკურად არიან განწყობილები და ზოგი მათგანი ვარაუდობს იმას, რომ მომავალ თვეებში კურსი კიდევ უფრო დაეცემა, რადგან მიაჩნიათ, რომ ინგლისის ცენტრალური ბანკი ზედმეტად ოპტიმისტურადაა განწყობილი უახლოეს მომავალში საპროცენტო განაკვეთების ზრდის მიმართულებით. პოზიციები ასევე საგრძნობლად თითქმის $1 დაკარგა იაპონურმა იენმა და ახლა $1 ფასი 113.9 იენს უახლოვდება. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, ეთერიუმი პოზიციებს კარგავს, ბიტკოინი შესაბამისად ინარჩუნებს საკუთარ პოზიციებს. ერთი ბიტკოინის ფასი $2540 აღემატება. Goldman Sachs-ის ანალიტიკოსი, ვინც იწინასწარმეტყველა, რომ სხვათა შორის ამ კრიპტოვალუტის ფასის დაცემა მოხდებოდა, აღნიშნავს, რომ საკორექციო დრო უკვე იწურება და ბიტკოინის ფასი $3900 გადააჭარბებს. ეთერიუმის სამაგერო და არ ცდილობს ზრდას და არ ჩქარობს. ფასი დაახლოებით $278 განისაზღვრება. ნახოთ კვირის ბოლოს როგორ იქნება მონაცემები. ახლა კი დრო არის რომ გადავხედოთ უკვე ამინდის პროგნოზს. 3 დღიანი ამინდის პროგნოზი უნდა ვნახოთ და არ ვიცი მოესწრება თუ არა, მაგრამ კვირის ბოლოსთვის მე მგონი შედარებით დაბალი ტემპერატურა. ნავარაუდები, ასე რომ გადავხედოთ როგორი ამინდები გველდება წინ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ფონი ადასტურებს იმას, რომ კალტენტაგარტის დროა. ვართ TV პირველზე.
გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM-102 და FM 93 და 5. ყველაზე საქმიანობისთვის, როგორც დავაანონსე, განსაკუთრებით საყურადღებო ბლოკი იწყება. გალტენ დაგარტი, ქვეყნის მაკროეკონომიკური პარამეტრების მოკლე მიმოხილვით დევა ბოჭორიშვილის შემოგვიერთდება სულ რამდენიმე წამში, მანამდე კი მოკლე ანონსი. საქართველოში ივნისში წლიური ინფლაციის დონე დაჩქარდა და მან 7.1%-ს მიაღწია. საუბრობდით და გავიხსენებ, რომ შარშან ზუსტად ამ დროს ინფლაცია დაახლოებით 1.2-1.3%-ის ფარგლებში იყო. რატო არ არის ეს ფატალური ამაზე ოდნავ მოგვიანებით, ასევე ეს ნიშნული აგვისტოს შემდეგ, ანუ ინფლაცია არ ყოფილა ასეთი ფაქტობრივად 6 წელიან მაქსიმუმზე არის ამ წუთში ასული 79 თვიანზე. საქსტატის მონაცემებით ინფლაციის დონე წინა თვესთან შედარებით მინუსებში გამოისახა 0.4%, საშუალო ინფლაციის დონე კი ეროვნული ბანკის და საქსტატის მონაცემებითაც 3.2%-ით განისაზღვრა. თუმცა საერთო მაკროეკონომიკურ სურათს ინფლაციის აღნიშნული მაჩვენებელი ხელს არ უშლის, ალბათ აქციზე გადასახადებს, რომ ზრდიდით, არა, ზრდიდით. ეს ყველაფერი მოსალოდნელი იყო და გასათვალისწინებელიც იყო. შესაბამისად, ყველა რაპორტში არის ასახული და 2018 წლამდე ჩვენ ამ ნიშნულის კორექციას არც უნდა ველოდოთ. დაანონსებული ევა ბოჭორიშვილი არის ჩვენთან ერთად. ევა, დილმოშტების. რაპორტიდან ნახე კიდეც, კარგი ხანია ესეთი მაკროეკონომიკური რაპორტი. მე პირადად არ წამიკითხავს, გულისხმობ, რომ თითქმის ყველა პარამეტრი უკლებლივ არის პოზიტიური, თუ ჩემს შესავალს არ ჩავთვლით ინფლაციასთან დაკავშირებით, მაგრამ არ მგონია, რომ ეგ მაჩვენებელიც ფატალური იყოს. როგორ თვლი? არა, ამ ეტაპზე რასაც უყურებთ, ეს არის დროებითი ფაქტორები განაპირობებენ ფასების ზრდას და ჩვენ ვარაუდით, სადღაც წლის ბოლოს 6%-ის ნიშნულის ფარგლებში იქნება ინფლაცია. ჩვენ მოველოდით, რომ 7%-მდე ავიდოდა. ამ თვეებში რადგან დაბალი ბაზა. ეს მოლოდინი იყო. კი, მოლოდინი იყო, ანუ ჩვენ პროგნოზებსაც ეყრდნობა და ანუ ფიქრობთ, რომ წლის ბოლოსკენ შეიძლება ოდნავ დაიწიოს და 6%-ის ფარგლებში იყოს. აქციზის ამბავმა განაპირობა. კი, ძირითადად აქციზის გავლენა და ასევე ის გავლენა არის, რომ სოფლიო ბაზრებსაც, ანუ ნავთობის და სოფლის ფასები გაიზარდა დოლარში გამოსახული და შესაბამისად ეს ჩვენ ფასებშიც აისახა. კარგი, დაზუსტდა და მაისის მონაცემები, შესაბამისად სრულად შეგვიძლია მიმოვიხილოთ და ალბათ ეს იყო ის მიზეზი, რის გამოც გალტენ დაგარტის რაპორტის და აუკაცრავად აი ამ მაკროეკონომიკური აუთლუკის გადახედვისას დავაანონსე, რომ სურათი ძალიან პოზიტიურია. ნამდვილად, ესე იგი, ჩვენ მაისში გვაქვს საკმაოდ კარგი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, 5.3%-ით გაიზარდა, როდესაც ანუ აპრილში იყო ჩავარდნა, ზრდა შედარებით მოკრძალებული იყო. ხა რასაც უყურებთ, მაისში ეს ძირითადად გამოწვეულია ვაჭრობის დარგის ზრდით, ასევე დამამუშავებელი მრეწველობა, ოპერაციები უძრავი ქონებით და ანუ შესაბამისად ასევე დადებითი წვლილი შეიტანა ფინანსურმა შუამავლობამ. ანუ ჩვენ ახლა კიდე რასაც უყურებთ და რასაც გამოყოფდით, არის ის, რომ მაისში ანუ ასევე შენელებულია აპრილის მსგავსად მშენებლობის ზრდის ტემპი. აქაც ჩვენ გამოვყოფთ ანუ მაღალ ბაზას წინა წლის, იმიტომ რომ ბიპის პროექტი იყო მაშინ აქტიურ ფაზაში და შეიძლება ეს არის ერთ-ერთი განმაპირობებელი, რომ ანუ მაღალი ბაზა გვაქვს მშენებლობაში და არის შენელებული. და კიდე რაც გვაქვს პოზიტიური ინფორმაცია, ანუ რასაც ბიუჯეტში ვერ ვხედავთ ჯერჯერობით არის ის, რომ სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტებიც ანუ მიმდინარეობს, ანუ ეს შეუსტატი იღებს კომპანიებისგან ინფორმაციას ანუ დაუსრულებელ მშენებლობაზე, რომელიც ანუ ეკონომიკურ ზრდაში გაითვალისწინება, თუმცა ჩვენ ბიუჯეტში ამას ვერ ვხედავთ, რადგანაც ეს ინფრასტრუქტურული პროექტების შესრულება ბიუჯეტში ჩანს როგორც ანუ გადარიცხვები, ანუ ხარჯვა. და ეს ხარჯვა ძირითადად წლის ბოლოს ნახევარში ხდება, წლის მეორე ნახევარში ხდება ხოლმე და ეს არის მშენებლობასთან დაკავშირებული პოზიტიური ინფორმაცია. ეხლა რასაც ჩვენ უყურებთ ეს დამამუშავებელი მრეწველობაში გამოცოცხლება, ანუ ამას ექსპორტშიც ხედავთ ხო ჩვენ ფეროშენებების ფეროები, სპილენძი, მანგანუმი და ასე შემდეგ, ანუ ექსპორტი მზარდი არის. კიდე ხა რაც არის დადებითი ინფორმაცია არის ის, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი შეგვიმცირდა 2016 წლის პირველ კვარტალთან შედარებით, ესე იგი ეს საგანმანათლებლო ბალანსის ზეწოლა არ ყოფილა ლარის კურსზე. აქ აღნიშნოთ, რომ აღსანიშნავია, რომ ანუ სავაჭრო დეფიციტი არ გაგვიუმჯობეს და
ანუ გაუარესებული გვაქვს, რადგან როგორც საქონლის ექსპორტი გაიზარდა მაღალი ასევე 23%, მაგრამ ასევე გაიზარდა იმპორტი, თუმცა მნიშვნელოვანი მატება გვაქვს ჩვენ შემოსავლების მომსახურებით ვაჭრობაში, აქ 32%-იანიც დაგვაქვს და ყველაზე დიდი წვლილი სადაც ტურიზმმა შეიტანა, ტურისტული შემოსავლები გვაქვს 23%-ით მეტი წელს პირველ კვარტალში შარშანდელთან შედარებით და ასევე გაზრდილია ფულადი გზავნილების დადებითი სალდო 19%-ით, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჯამურად, ანუ სავალუტო ნაკადების მოძრაობაში გვაქვს პოზიტიური ტენდენციები. აქვე გამოვყოფდი ამ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის დაფინანსების მნიშვნელოვანი წყარო, როგორც ანუ ტრადიციულად არის პირდაპირ უცხოელი ინვესტიციები, რომელიც ანუ 7.2% არის გაზრდილი და მცენარეში და პროდუქტის 11%-ია და თითქმის მინდა გამოვყო, რომ თითქმის მთლიანად დააფინანსა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ინვესტიციებმა და ძირითადი ნაკადები ინვესტიციების განხორციელება ტრანსპორტის უძრავი ქონების და საფინანსო სექტორებში. და ამ კუთხით გვაქვს ჩვენ პოზიტიური მდგომარეობა. რაც შეეხება საბანკო სექტორს, აქაც ანუ ტენდენციები არის გაუმჯობესებული, ანუ სესხების დისკუთხით არ მოთხოვნა, შესაბამისად, რასაც ვიხედავთ, რომ ეკონომიკური ზრდა გააქტიურებულია, შესაბამისად, სესხებზეც არის მოთხოვნა გაზრდილი და გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვის გვაქვს 14%-იანი ზრდა მაისში წლიურად. რამდენი უკაცრავად? 14%. ანუ წინა თვეს, მაგალითად, აპრილში გაიზარდა დაახლოებით 13%-ით. აგრეთვე დეპოზიტებიც გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვის გვაქვს 12%-იანი ზრდა. და დეპოზიტების დოლარიზაცია გვაქვს ოდნავ შემცირებული, მაინც მაღალ ნიშნულზე რჩება, დაახლოებით 3.6%, თუმცა სესხების დოლარიზაცია არის მნიშვნელოვნად შემცირებული, დაახლოებით 60%-ის ფარგლებშია და უმოქმედო სესხებიც, რაც საბანკო სექტორის სიჯანსაღეზე მეტყოლებს, იგივე არის, არ შეცვლილა 3.7%-ის ნიშნულზე. ეროვნული ბანკის ინტერვენციებს რით იხსნიება, რომელიც აქ თქვენს იმაში მითითებული არის, რომ კი ბატონო, თუმცა ჯამში 70 მილიონს ოდნავ გააჭარბა. 90, უკაცრავად მართალია, 90-ზე გადააჭარბა. სეზონური ფაქტორიდან გამომდინარეა თუ თქვენი ახსნა რა არის? რასაც უყურებთ ჩვენ, ანუ ფუნდამენტური ფაქტორები იმას მიუთითებენ, ანუ ყველა მიმართულებით ზრდა გვაქვს, ანუ ეკონომიკაში და სავალუტო ნაკადებშიც, რომ ანუ ჩვენი გათვლებით ლარის კურსი უნდა იყოს უფრო მყარი, ხო? ანუ და ინტერვენციაც იმაზე მეტყოლებს, რომ ლარი მყარდება, მაგრამ ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში ინტერვენციას ახორციელებს და ზრდის რეზერვებს. ანუ ეს შეგვიძლია ჩვენ ვივარაუდოთ, რომ ზოგადად შაშანაც ესე იყო, რომ ამ პერიოდში ლარს ახასიათებს გამყარების ტენდენცია, ხო? შაშანაც 2.12-ის ნიშნულზე იყო ჩამოსული და მე არის ხოლმე ანუ ეს ტურიზმი კიდევ უფრო მეტად ტურიზმის პერიოდში მყარდება და შემდეგ ანუ სეზონურობის ფაქტორით აგრეთვე მოლოდინებითაც გამოწვეულია ხოლმე, რომ წლის ბოლოსკენ ლარი უფასურდება. და მეორე მომენტია ის, რომ ახლა მსოფლიოშიც დოლარის გამყარებას, ანუ გლობალურ გამყარებას კიდევ ველოდებიან და აგრეთვე ჩვენ რო შევხედოთ ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტებს, ანუ მათ მიმართებაში ლარის კურს, ანუ ჩვენ ხა ხედავთ, რომ ლარი ანუ რეგიონის ვალუტებთან მიმართებაშიც მყარდებოდა, შესაბამისად ეს კონკურენცია რო შევინარჩუნოთ და ჩვენი ექსპორტი კიდევ უფრო გაიზარდოს და იმპორტი რო არ გაგვეზარდოს, ანუ ხდება ანუ ლარის შესაბამისად 2.4%-იან ნიშნულზე შენარჩუნება. ანუ ამ სამი ფაქტორი რაც ჩამოვთვალე, ერთი ის, რომ ანუ ადასტურებ, რომ ტარგეტირება არის 2 და 4. ანუ ვადასტურებ, ანუ რასაც უყურებ ამ შემთხვევაში, იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ არ მოხდეს ანუ მერყეობა, როგორც იყო შარშან, ამ სეზონურობიდან, აგრეთვე რეგიონალური ვალუტებს, რასაც უყურებ და დოლარის გლობალური გამყარების ტენდენციებიდან გამომდინარე, რომ უფრო შეინარჩუნოს წონასწორული ნიშნული, ანუ ამ კუთხით ხსნი მე ხა 2-ზე და 4-ზე ეროვნული ინტერვენციას, თორე რასაც უყურებ, ჩვენ მიაზრით ფუნდამენტური ფაქტორებით უფრო მყარი უნდა იყოს ლარი. ამიტომ კი ბატონო ასეა. კარგი, ევა, პრინციპში ეს იყო, რაც ჩვენ შეგვიძლია მე მგონი უთხრათ დღეს მდგომარეობით, ამ აუთლუკიდან გამომდინარე, კითხვები თუ არ დაგჭათ, მეგობრებო, მაშინ ევას დავემშვიდობოთ, დიდი მადლობა. სულ რამდენიმე წუთში გოგა მელიქიძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, როგორც კი ჩვენი გარე სტუდია მოეწყობა გავლენ ტაგარტის სათაოში და მანამდე მოკლე პაუზა და შემდეგ უკვე გადავინაცვლებთ შემდეგ თემებზე. ევას მადლობა.
1807 წლის 4 ივლისს იტალიის სახალხო გმირი ჯუზეპე გარიბალდი დაიბადა. მე-19 საუკუნის იტალიის ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის მოღვაწე რევოლუციონერი დემოკრატიული ფრთის ერთ-ერთი ლიდერი გახლდათ. მონაწილეობას იღებდა თითქმის ყველა განმათავისუფლებელ ბრძოლაში 1830-იანი წლებიდან 70-იან წლებამდე. 1885 წლის 4 ივლისს ამერიკელ ხალხს საფრანგეთისგან საჩუქარი თავისუფლების ქანდაკება გადაეცა. ერთ წელიწადში მონუმენტი ნიუ-იორკის უბეში, ლიბერტი აილენდზე განათავსეს. ქანდაკების გახსნა ამერიკის შეერთებული შტატების 100 წლის თავს მიეძღვნა და ამ ორ ერს შორის მეგობრობის გამოხატვის ჟესტი გახლდათ. ამჟამად თავისუფლების ქანდაკება ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე ცნობილი სიმბოლოა. მისი დადგმის დღიდან თვითმფრინავის ერამდე. ეს იყო პირველი ნიშანი, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ევროპიდან ჩამოსული მილიონობით ემიგრანტი ხედავდა ოკეანის გადმოჭრის შემდეგ. 1984 წლიდან ქანდაკება შესულია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში. რეკლამის შემდეგ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ბოლო დროის ერთ-ერთ აქტუალურ საკითხს უნდა შევეხოთ. ბოლო წლების განმავლობაში თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გაჩენილი ხანძრების შედეგად ასობით ადამიანის ქონება განადგურდა. ამ სტატისტიკის ფონზე კი ჩვენ დავინტერესდით, იზრდება თუ არა ქონების დაზღვევის მაჩვენებელი. თემაზე ახლა თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს საუბარს, რომელმაც ამ კითხვით რამდენიმე სადაზღვევო კომპანიის წარმომადგენელს მიმართა. თათია, დილა მშვიდობის და გისმენთ. დილა მშვიდობისა, დიახ, ბოლო 5 წლის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით 12 ხანძარი გაჩნდა, რასაც რამდენიმე ასეული ადამიანის ქონება სრულად შეეწირა. ზოგიერთ შემთხვევაში ზარალი საკმაოდ დიდი იყო, თუმცა დაზღვეული ქონების წილი მათგან ძალიან მცირე ნაწილს შეადგენდა. როგორც სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, მოქალაქეების ქცევა დაზღვევის საკითხთან მიმართებით წლიდან წლამდე ფაქტობრივად არ იცვლება და ის ერთ ნიშნულზეა გაყინული. სადაზღვევო კომპანია ალდაკში აცხადებენ, რომ ქონების დაზღვევით ძირითადად მსხვილი კორპორაციები, მათ შორის საერთაშორისო მომხმარებლები ინტერესდებიან, თუმცა ტენდენცია საპირისპიროა საშუალო და მცირე ბიზნესის შემთხვევაში. სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ წინა წლამდე იზრდება, მაგრამ არა იმ ტემპებით, რაც ჩვენ გვჭირდება, რომ ჩვენ და ქვეყანა სჭირდება და მოსახლეობა სჭირდება, რომ გადავიტანოთ, ანუ სახელმწიფომ და ჩვენგან მეწარმეებმა გადაიტანონ ეს რისკი სადაზღვევო პოლისზე და სადაზღვევო ბიზნესში. რაც იმას ნიშნავს, რომ მათ უნდა ქონდეთ ძალიან დიდი ინფორმაცია, რომ საზღვეო არის თავარი და დაზღვევის გარეშე რეალურად ისინი არ არიან არანაირად დაზღვეული მოულოდნელი შემთხვევებისგან, რაც ჩვენ დაგვიფიქსირდა წელს. ელიავას ბაზრობაზე გაჩენილი ბოლო ხანძრის ნაწილი კომპანია GPI ჰოლდინგის მიერ იყო დაზღვეული, თუმცა როგორც კომპანიის საოპერაციო დირექტორმა გვიპასუხა, მათი რაოდენობა დაზარალებულთა მხოლოდ 10%-ში ადგენს. დიმიტრი ძირტკბილიშვილი ამბობს, რომ ბავშვთა სამყაროს დაწვის შემდეგ დაზღვევის მსურველთა რაოდენობა მხოლოდ ერთეულ შემთხვევებში იმატა, რაც ბუნებრივი არსებით სურათს ვერ ცვლის. ბოლო პერიოდში რამოდენიმე თვის განმავლობაში ამ მართულებით გააქტიურებული არის დამზღვევის მსურველები, თუმცა ჯერჯერობით მაინც აი ამ ობიექტთან დაკავშირებით ამის მაგალითზე თუ ვიტყვით, შიგნით ალბათ არ ვიცით 200-ზე მეტი ობიექტი არის ალბათ და სადღაც დაზღვეული ალბათ იქნება 10% მეტი არა რა. ეს მიუთითებს იმაზე, რომ სამწუხაროდ აი ეს მოცვა ამ დაზღვევისა ჯერჯერობით არ არის ისე დონეზე, რომ ხალხს შვიდად წყნარად ეძინოს სახში. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეს დინამიკა არ იცვლება და ძალიან ერთნიშნულზეა გაჩერებული. Global Benefit Georgia-ში აცხადებენ, რომ სადაზღვევო სისტემის გამართვა სახელმწიფოს ხელშეწყობით უნდა მოხდეს, რაც თავის მხრივ დაზარალებულთა სუბსიდირების პრეცედენტების საბოლოო დაღმობხას და მეორეს მხრივ სავალდებულო დაზღვევის შემოღებას გულისხმობს. ყველა დამწვარი ბაზრობის თუ დამწვარი ესეთი სავაჭრო ცენტრის მეპატრონე მაინც სახელმწიფოს თხოვს, ესე ვთქვათ, ანაზღაურებას და აქედან გამომდინარე ეს მთლიანად ვიღაცას უხდით, ხანდახან სახელმწიფო გამოდის ამ კომპენსირებულ თანხას, რაც არასწორია, იმიტომ ეს არ შეიძლება იყოს ბიუჯეტში ჩადებული, უსაფრთხოების ნორმების კანონში შედის, ესე ვთქვათ, ცვლილება, რომ პასუხისმგებლობა თვითონ ბაზრობების და ასეთი სტრუქტურების, ესე ვთქვათ, მეპატრონეებს ექნებათ მეიჯარების მიმართ კონკრეტული ლიმიტებით დაზღვეული, რაც უკვე არის ძალიან დიდი და წინ გადადგმული ნაბიჯი. სახელმწიფოს ხელშეწყობა, სწორი სადაზღვევო ინდუსტრიის პოლიტიკა და სწორად ანაზღაურებული ზარალები და სწორი მოლოდინები და კარგი სადაზღვევო კომპანიები ქმნიან ხოლმე იმ კულტურას ქვეყანაში, რისკენაც ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ.
აქვე გაჩენილი ხანძრების ქრონოლოგიას და დაზარალებულთა სტატისტიკას კიდევ ერთხელ გაგახსენებთ და გეტყვით, რომ 30-მდე სავაჭრო ობიექტი განადგურდა 2012 წელს ნილოს ბაზრობაზე გაჩენილი ხანძრის შედეგად. ამას მოყვა 2013 წელს სავაჭრო ცენტრ საბაში გაჩენილი ხანძარი, რომლის დროსაც 7000 კვადრატული მეტრი ფართობი დაიწვა. 2014 წელს დაიწყო ვაგზლის მოედანზე მდებარე ეგრეთ წოდებული ბოშების ბაზრობა, ასევე 2014 წლის ბოლოს ცეცხლი ელიავას ბაზრობის ნაწილს გაუჩნდა. 2015 წლის დასაწყისში დაიწყო ისნის ბაზრობა, რამაც 15-მდე მაღაზიის დაწვა გამოიწვია. 2015 წლის 4 აგვისტოს ხანძარი მეორედ გაჩნდა ელიავას ბაზრობაზე. 2017 წლის 30 იანვარს ბავშვთა სამყაროს მთლიანი შენობა დაიწვა. მას 2 დღის წინ კვლავ ელიავას ბაზრობაზე გაჩენილი ხანძარიც მიემატა, რომლის შედეგადაც 2500 კვადრატულ მეტრამდე ფართი დაზიანდა და ჯამურად 150-მდე ადამიანი დაზარალდა. გარდა თბილისის ბაზრობებზე გაჩენილი ხანძრებისა, ბოლო წლებში ასევე დაიწვა სენაკის ბაზრობა, ხოფას ბაზრობა და ასევე ეგრეთ წოდებული შავი ბაზრობა ზესტაფონში. ხანძრის შედეგად დაზარალებულთა უმრავლესობა საკუთარი ქონება სამწუხაროდ დაზღვეული არ ჰქონია. ეს სტატისტიკა ნამდვილად შემაშფოთებელია და დამაფიქრებელი, თუმცა რამდენად ახდენს მსგავსი ფაქტების ერთობლიობა იმაზე გავლენას, რომ მათ შორის სხვა ბაზრების მოვაჭრეებმა, ან თუნდაც იგივე ბაზრების მოვაჭრეებმა უკვე დაზღვევას მიმართონ, ეს ცალკე საკითხია ფაქტი, რომ წლების განმავლობაში არც ისე დინამიური არის დაზღვევის მსურველთა რაოდენობის ზრდა. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს დევიხე ჩინაშვილთან, საქართველოს სადაზღვევო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარის მასპინძლობთ საქმიანი დილაში. მოგესალმებით ბატონო დევი. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში სინქრონების ნაწილში, რომელიც ახლა მოვისმინეთ, აღნიშნული იყო ის სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები, რომელიც გარკვეულწილად შეიძლება გახდეს ბიძგი, რომ სადაზღვევო კულტურა კიდევ უფრო აქტიური იყოს. თუმცა ეს იძულებითი ფორმა გარკვეულწილად რამდენად იქნება იმ შედეგის მომტანი, რომელიც თავისუფლად შეიძლება თუნდაც ამ წლების განმავლობაში ამ ადამიანების ყოფილიყო უსაფრთხოების გარანტი. სახელმწიფოს როლი და სადაზღვევო ურთიერთობების განვითარებაში ყველგან ძალიან დიდი იყო ისტორიულად. ეხლაც არის. არ არსებობს ქვეყანა, ალბათ წარმატებული ქვეყანა მსოფლიოში, სადაც არ მოქმედებდეს ათეულობით სავალდებულო დაზღვევის კანონი და არა იმისთვის, რომ გამდიდრდეს სადაზღვევო ინდუსტრია, არამედ ასე იმართება რისკი სწორად. ეს არის ხო შეიძლება რისკი შეამცირო, იზრუნო ამაზე, მაგალითად ხანძრის უსაფრთხოება კონდეს კარგი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ალბათობა იმისა, რომ ხანძრი მოხდება, მაინც არსებობს და ამას აზღავს. ეხლა რეალურად ის, რომ ნორმალური ხანძრის უსაფრთხოების ფარგლებში ხდომილების ალბათობა მცირეა, ტარიფიც გამოხატავს, ხო? თუ ტარიფი, ვთქვათ, ქონების დაზღვევის არის, ну, ვთქვათ 0.3%. ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად ნიშნავს იმას, რომ 300-ში 1 იწვის, ხო? ან 300 წელიწადში ერთხელ დაიწვევი. ეს ძალიან ჩვეულებრივი პროცესია, რომელიც განვითარებულ და წარმატებულ ქვეყნებში შეიძლება არ იყოს ბევრ ადგილას სავალდებულო, იმიტომ რომ იქ წარმოუდგენელია სამეწარმეო საქმიანობის წარმოება იმის გარეშე, რომ ეს ნაწილი კონდეს მოგვარებული. და მთელი შენი ენთუზიაზმი და შენი შეძლებლობა მიმართო სწორედ იმ რისკების მართვისკენ, რომელიც ეს იოლად არ გვარდება სამეწარმეო საქმიანობისკენ. ეხლა ჩვენთან დაიძრა რაღაცა დისყალობით უნდა ვთქვა და ამ მთავრობამ დაინახა ბოლო-ბოლო რომ ეს არის. ეხლა შედის უკვე ცვლილებები სამოქალაქო უსაფრთხოების კანონში, ამ სესიაზე ეს დამთავრდება და მთავრობას ექნება უფლება მოქნილად, სწრაფად და ეფექტურად შემოიღოს იქ, სადაც სამოქალაქო უსაფრთხოების თვალსაზრისით ამის რისკს ხედავს, პასუხისგებლობის დაზღვევები. მაგალითად, ბაზრობის შემთხვევაში, ჩვენ ეს უფრო გავლილი გვაქვს უკვე, არის თემა ესეთი, რომ ბაზრობის მფლობელი თუ ოპერატორი, ბაზრობაზე არის სავაჭრო ობიექტების, ამას მოლებით შევა ესე ვთქვათ. სავაჭრო ფართების ოპერატორის სამოქალაქო პასუხისგებლობის სავალდებულო დაზღვევა შემოვა სავარაუდოდ იმ მოვაჭრეთა მიმართ. ეს არის ერთგვარი გამოსავალი იქიდან, რომ ვაღიარებთ ჩვენ, რომ ეს მოვაჭრე თავისით მანამ მივა იქამდე საჭიროა ხელი შეუწყო ამას, სწორედ აი ამ გზით და ერთი რამე უნდა გვესმოდეს, განისაზღვრება რაღაც ალბათ საშუალო დონე კომპენსაციის, ამიტომ მთავრობას აღარ მიადგებიან, ბუნებრივია. საშუალო დონე კომპენსაციის, რომელიც რაღაც შემთხვევაში იქნება არასაკმარისი, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ვხედავთ, რომ აი აქ მოვაჭრეები საუბრობენ, რომ ზოგ 300,000-ის ქონება აქვს, ხო იქ მაღაზიაში.
მე ვფიქრობ, რომ იმ მოდელებს, რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებ, 10-20,000 ლარის ფარგლებში იქნება ის პასუხისგებლობის დაზღვევა, რაც რასაკვირველია აბსოლუტურ უმრავლესობას მოვაჭრეებისას ხანძრის შემთხვევაში დააკომპენსირებს, მაგრამ ვისაც ძალიან დიდი კონცენტრაცია აქვს იქ ქონების ბაზრობაზე, იმან თვითონ უნდა იფიქროს, თვითონ უნდა მივიდეს სადაზღვევოში, ეს უნდა გაიაზროს და უნდა დააზღვიოს უკვე თავისი ქონება. თავად სადაზღვევო კომპანიებისთვის რამდენად შეიძლება იყოს რისკის შემცველი, მათ შორის უსაფრთხოების ნორმების შემოწმებელი ორგანოს აქტიურობა, მათი ობიექტურობა ან პასუხისმგებლიანობა. ეს საკითხი თუ დგას დღეს სადაზღვევობის მხრიდან. ყველაფერი დგას. თქვენ ხო გესმით, ყველაფერი დგას. ეხლა ჩვენ უნდა შევხედოთ კიდე ერთ ნაწილს, როგორ ხდება ქონების დაზღვევა, ხო? ესეთი დიდი რისკების დაზღვევა არის ნიშნულოვანწილად გადაზღვეული საერთაშორისო ბაზარზე. ასე რომ აქ უკვე ჩართულია ავტომატურად, როგორც კი ეს დაზღვევა გაფორმდება, საერთაშორისო ზარალის შემფასებელი სტრუქტურები, რომლებიც ჩვენ სამართალდამცავებთან ერთად და ასე შემდეგ ძალიან დეტალურად უყურებენ იმას, რა იყო ხანძრის მიზეზი, როგორ მოხდა და ასე შემდეგ. ეს რასაკვირველია შეუძლებს სამართალდამცავებთან დაკავშირებითაც არსებობს კითხვა, რომ მაშინ როცა წინა ხანძრების მიმართ კითხვები ისევ არსებობს, ღიად არის დარჩენილი ფაქტობრივად ეს უბედური შემთხვევები, ანუ არც ერთ შემთხვევაზე ეს წერტილდასმული პასუხი რა გახდა ხანძრის მიზეზი. სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან არ არის, არ ვიცი რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი, მაგრამ აი იგივე ესეც თუ შეიძლება იყოს სადაზღვევებისათვის რისკი. პროცესი დაუსრულებელი რისკია ყველასთვის, ეგ ხო ნათელია. იმ მოვაჭრისთვისაც რისკია და ქონების ფლობელისთვისაც რისკია, ხო? მანამ არ დასრულდება პროცესი და არ გაირკვევა მიზეზშედეგობრივი კავშირები, არ ზარალები არ გაიცემა, ან შეიძლება ავანსირებით რაღაცა მოხდეს, მაგრამ ხომ არ არის ესეც ერთ-ერთი მიზეზი, როცა სადაზღვევების მიმართ უნდობლობა აქვს, თუნდაც იგივე ბაზარში იმყოფება. არ ვიცი, რატომ აქვს უნდობლობა შეიძლება ქონდეს მაშინ, როდესაც ცუდი გამოცდილება გაქვს, მაგრამ აპრიორი უნდობლობა, მე ვფიქრობ, აპრიორი უბრალოდ არ ესმით, აი ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ერთ-ერთი მოვაჭრის გუშინდელი კომენტარი, რომელსაც თქვა, რომ რატო უნდა დავზღვეულიყავიო, სულ არ ველოდი რომ ხანძარი იქნებოდაო. ესეა, ხო არა, ესეა ადამიანი ჩვენთან ესე ფიქრობს, იმიტომ რომ გამოცდილება არ აქვს. ეს სისუსტე და თავად სადაზღვევო კომპანიების არის, რომ ისინი ვერ ახერხებენ მიაწოდონ თუნდაც თავიანთი პროდუქტის აუცილებლობა. რა უნდა მიაწოდონ? წეგან თათიამ ჩამონათვალი გააკეთა, წელიწადი არ გასულა, ბაზრობა რო არის. თუ ეს მეტი რაღაცა უნდა აი ნახეთ, აი ძალიან საინტერესოა, იგივე ბავშვთა სამყაროს ამის მერე საკმაოდ დიდი აქტივობა იყო მეწარმეების მხრიდან რეკავდნენ სადაზღვევო კომპანიებში. ზოგი სადაზღვევო კომპანია, მეც ვარ მონაწილე, აქტიურ შეხვედრებს აწყობდა მცირე მეწარმეებთან და შედეგი ძალიან მცირეა. ანუ ინფორმაცია მიიღეს, რაღაცა გაიაზრეს და მე ისევ გადადეს გვერდზე. ეს ამბავი და ამიტომ მე ის გზა, რომელთაც ახლა ჩვენ მივდივართ, არის სწორი. სავალდებულო დაზღვევები არის არაჩვეულებრივი ინსტრუმენტი სადაზღვევო ურთიერთობის განვითარებისთვის. გამომჩა მეკითხა, ანუ ამ ცვლილებებიდან გამომდინარე, რაც სესიაზე ახლა დასრულდა პროცედურები, თქვენ ბრძანებთ, რომ მთავრობას აღარ მოუწევს პარლამენტს არაფერზე მიმართოს პასუხისგებლობების ნაწილში, დისკრეცია ექნება მას, რომ სამოქალაქო უსაფრთხოების ნაწილს. კი ბატონო, მას ექნება დისკრეცია, ის განსაზღვრავს იმ ობიექტებს, რომელთა მიმართაც შემოვა ესეთი და ჩვენ ჯერ არ ვიცით ამ ობიექტების სიაში რა შევა, მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ესეთი მაღალი რისკის საწარმოები შევა ესეთ სიაში, მე ვფიქრობ, რომ როგორც სოფლიოში პრაქტიკა აჩვენებს, ავტოგასამართის სადგურები, სადაც კონცენტრირებაა ადამიანების და რისკის რო რაღაცა მოხდეს. ის ფაქტი, რომ ავალდებულებთ ამ ობიექტის მფლობელებს დააზღვიონ მთლიანი ობიექტი. არ გამოიწვევს იმას, რომ რენტა გაიზრდება ამ მცირე მეწარმეებისადმი, იმიტომ რომ ფასწარმოებას მაინც ეგენი აკეთებენ და იმ თავის მარჟას ჩაუდებენ ფართის ქირაში, სავარაუდოდ ესე მოხდება. ესეთი ნახეთ როგორი თემაა. ეს არ არის დავალდებულება, რომ მან თავისი ფართი დააზღვიოს. ამას არავინ არ ავალდებულებს. ფართს რას უზავს მისი საქმეა. მაგრამ ჩვენ ხო ნახეთ გუშინდელი ამბავი ფართი დაზღვეულია. ბავშვთა სამყარო თვითონ ფართი დაზღვეული იყო.
მაგრამ ქონება და არა და მოვაჭრეების არ ქონდათ დაზღვეული თავიანთი ქონება. ანუ ეხლა შემოდის ოპერატორი თუ მფლობელი რაღაცა ლიმიტის ფარგლებში თავის პასუხისგებლობას ამ ადამიანების მიმართ დააზღვევს. ეს არის ერთი თემა, ხოლო მეორე რასაც თქვენ ამბობთ, რომ როგორ გადანაწილდება ეს ხარჯები, რასაკვირველია ხარჯია, ხო? დაზღვევა არის წარმოების ფაქტორი. ხო, როგორც არის რაღაცა, როგორც არის დენის ტარიფი, ხო, ხა როგორ გადაანაწილებს, როგორც შეძლებს ისე გადაანაწილებს. ფაქტობრივ სურათს ისეც ხო არ მივიღებთ, რომ სახელმწიფო დაავალდებულებს ადამიანს, რომელსაც აქვს საშუალება დააზღვიოს თავისი ობიექტი, თავისი პასუხისგებლობა, რომ დააზღვიოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ვალდებულება გადავა ისევ იმ წვრილი მოვაჭრეების კისერზე, რომელთაც ამის მატერიალური სახსარი არ ქონდათ და ალბათ ამიტომაც არ იყვნენ მოტივირებულები რომ დაეწყვიათ არ მგონია რომ რამდენიმე ლარი თვეში პრინციპულად ცვლიდეს სურათს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რენტა არის საბაზრო პროდუქტი. რამდენსაც შეძლებს, იმდენს გაიტანს, ხო? ვინც აქირავებს, თუ გაეზარდა რაღაცა ფაქტორი თავის წარმოების. ისევ როგორც შეიძლება გაიზარდოს დენის ტარიფი, გაზის ტარიფი და ყველაფერი, ხო? რამდენად გადაიტანს ეს ამას რენტაში და გადაიტანს დამქირავებელზე, ეს უკვე ბიზნეს პროცესის და ბიზნეს ურთიერთობის საქმეა. ავტომატურად ეს არ მოხდება. მე არ ამჯერა, რომ ვინმე შეიძლება მივიდეს და უთხრას, ახლა მე 5 ლარს ვიხდი შენი მადა 5 ლარი დამიმატე. რა ნაწილს როგორ მოხდება, ნახოთ, რის საშუალებასაც ბაზარი მიცემს, იმას გააკეთებს. ჩვეულებრივი ეს არ არის მე ვფიქრობ კრიტიკული ამბავი და მათ შორის ფინანსურათაც არ არის კრიტიკული ამბავი, მით უმეტეს თუ შევხედავთ, რომ წარმოიდგინოთ მაღაზია, რომელსაც ბრუნვა აქვს, რომელიც იშვება და იქ რო იყოს რამდენიმე ლარის თემა თვეში, რომ ის დაანგრა. აქ არ არის ქონების დაზღვევა იმდენად, იაფი არა, ხარჯ-ეფექტურია, მოდი ესე ვთქვათ რა, რომ არ შეიძლება თქვა, რომ მე ქონებას არ ვაზღვევ, იმიტომ რომ ისე მიძვირებს ჩემ წარმოებას, რომ ეს აღარ მიღირს. მართლა არ შეიძლება, იმიტომ რომ თუმცა თუ რისკის მიხედვით ითვლება ის, რაც უნდა გადაიხადონ, ამ 15 ხანძარი იყო ბოლო 4 წელიწადში და არავითარი სახანძრო უსაფრთხოების ნორმები არ აქვს. მან სულ სხვა რამეა. ეს ისეთი, თქვენ ახლა ისეთ თემას შეეხეთ, რომელიც საერთოდ ფულში შეიძლება საერთოდ ვერ გამოსახო წესიერად რა. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ობიექტი საერთოდ იყოს დაუზღვეველი. ბუნებიდან გამომდინარე, მისი ხანძარსაწინააღმდეგო ორგანიზებიდან გამომდინარე. ახლა ჩვენთან საქართველოში სახლებია კარგ უბნებში, რომელიც ხანძრის თვალსაზრისი ტრაგიკაა, იმიტომ საერთოდ ვერ უდგება სახანძრო მანქანა რამე რომ მოხდეს. ვერ უდგება ისე აშენებული. ანუ ეგეთ თემები არსებობს, ამიტომ ახლა რეალური ფიქრი მიდის იმაზე, რომ დასაწყისისთვის მაინც ხო არ შეიძლება ამის ესეთი პულური სისტემით გაკეთება, რომ ყველა შეიტანო ერთად, ყველა სადაზღვო მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ მართლა ეს ფინანსურ ნაწილსაც კი არ ვეხებ, ძალიან ცუდი რისკებია. ძალიან ცუდი რისკებია ეს ბაზრობები იმ ტექნიკური პარამეტრებიდან გამომდინარე და იმ ეტყობა ბიზნეს პროცესიდან გამომდინარე, რომელიც შიგნით მიდის. მათ შორის იმ ურთიერთობებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ ეს ადამიანები, მფლობელები, ბაზრობი, თავრობები დაულაგებელია, ვინ რაზეა პასუხისგებელი და აგერ ლილოს ბაზრობა, მაგალითად, რომელმაც მნიშვნელოვანი ზარალები განიცადა, რაღაცეები მოაწესრიგა, პატარა სახანძრო წყავს შიგნით, ეს ბრანსპოიტები ყველგან არის და რაღაცას აკეთებენ. ზუსტად ესევეა მნიშვნელოვანი, რომ რაღაცები გაკეთდეს ყველას და ამის ბიძგი ნამდვილად იქნება დაზღვევა. სერიოზული ბიძგი იქნება და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ხნის განმავლობაში ჩვენ ეს რისკი უნდა ვიტვირთოთ, ალბათ კოლექტიურად ჯობია, ვიდრე ინდივიდუალურად, სწორედ მისი კატასტროფული ბუნებიდან გამომდინარე და შემდგომში უნდა მოხდეს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, რასაკვირველია ხანძარ საწინააღმდეგო მდგომარეობის ბაზრობებს. კარგი, საქართველოს სადაზღვევო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე დევი ხეჩინაშვილი გსტუმრობდა დილა ადრიან, მადლობა მას. როგორც ყოველთვის საინტერესო ნარატივისთვის. ეხლა დაპირებული ჩართვა გალტენ-დაგარტის სათავო ოფისიდან გოგა მელიქიძის დრო არის, რომელიც შემოგვიერთა უკვე გოგა დილამშვიდობის. მიუხედავად იმისა, რომ მთელი კვირის განმავლობაში განსაკუთრებით შოთას ანალიტიკა ყოველდღიურ რეჟიმში გეწეოდა და რაღაცნაირად ვცდილობდით ამ ყველაფრის მოცვას, გადავხედე რა თქვენს ანალიტიკას
ჩემო ბატონო, ბრაზილიასაც გადაწყვი და მაგრამ ბრაზილიამდე მე მგონი ტრადიციულ ბაზრებსაც მიმოიხილავ და ამიტომ გისმენთ. მოგესალმებით გიორგი, მივესალმებით ტელემაყურებელს. კი, შევაჯამოთ გასული კვირა საკმაოდ საინტერესო იყო. ტრადიციული ბაზრებით დავიწყოთ ამერიკით, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ტრამპის პრეზიდენტის გაპრეზიდენტების შემდეგ და განსაკუთრებით აი ბოლო თვენახევარია საკმაოდ ესე ვთქვათ შეუქცევად დასვხედავთ ამერიკულ საფონდო ინდექსებზე და ამერიკულ ფასიან ქაღალდებზე, მაგრამ გასული კვირა იყო განსხვავებული, ინდექსები დაეცნენ ფასში, განსაკუთრებით NASDAQ-ს გამოყოფდი, იმიტომ რომ ორმა მიზეზმა ძირითადად განაპირობა NASDAQ-ის მცირება კვირის განმავლობაში 2%-ით. პირველი ეს არის რომ Alphabet-ი, რომელიც არის Google-ის მფლობელი კომპანია, დაახლოებით 2.7 მილიარდი დოლარი შეიძლება დააჯარიმოს ევროკავშირმა სხვადასხვა ესე ვთქვათ მის სხვადასხვა საქმიანობებზე, რამაც საკმაოდ ცუდი სიგნალი მიაწოდა ამერიკის საფონდო ბირჟას და მეორე კრიტიკული მომენტი იყო ის რომ ესე სენატმა და ესე ვთქვათ რესპუბლიკელებმა სენატში ესე ვთქვათ კენჭისყრა მათი ესე ვთქვათ ახალი ჯანდაცვის რეფორმის და გეგმის ცოტა გააჭიანურეს და ამანა საკმაოდ ცუდი სიგნალი მისცა ამერიკის საფონდო ბაზარს განსაკუთრებით იმ ფონზე როცა ესე ვთქვათ ტრამპის დანაპირები რომელიც ითვალისწინებს ამერიკის საგადასახადო რეფორმას ისაც კი ჭიანურდება რეალურად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ რომ ტრამპის თელი რიგი დანაპირებიდან ყველაზე კრიტიკული იყო ეს ჯანდაცვის გეგმა და გადასახადების თვალსაზრისით ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება და ორივე მიმართულებაში შეიძლება იყოს ამ ორ დანაპირებში ამერიკელმა ინვესტორებმა და დიდმა საინვესტიციო ფონდებმა და აქტივების მმართველებმა ჩადეს ფული და ეს ორი ესე ვთქვათ დანაპირები თუ იწელება და ესე ვთქვათ მათი კენჭისყრა თუ პრობლემა ხდება რეალთან ისე რესპუბლიკელების მხრიდან ეს ძალიან ცუდი სიგნალია ამერიკის ესე ვთქვათ ეკონომიკისთვის განსაკუთრებით საფონდო ინდექსებისთვის რომლებიც საკმაოდ სენსიტიურები არიან შესაბამისად დავინახეთ მნიშვნელოვანი ვარდნა NASDAQ-ი 2% შემცირდა ამან NASDAQ-ის ვარდნა ასე ვთქვათ საკმაოდ ცუდი ზეგავნა იმოქმედა ეს ზეგავნა გამოიწვია S&P 500-ზე S&P-ს შემცირდა ფასში საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ამერიკული ინდექსები წლის განმავლობაში წლის დასაწყისთან დღემდე ზდებს განიცდიან ამას წყალი არ გაუვა ანუ 8% არის გაზრდილი Dow Jones ინდექსი 8% 1.3% არის გაზრდილი S&P 500 14% არის გაზრდილი NASDAQ-ი თუმცა გასულ კვირას თუ გავითვალისწინებთ 16% იყო აქამდე გაზრდილი და 2% შემცირება განიცადა გასული კვირის განმავლობაში კარგი პერფორმანსი ჰქონდა გასულ კვირას საბანკო სექტორს, იმიტომ რომ როგორც წინა მიმოხილვაში ვთქვით, საბანკო სექტორში Fed-მა ჩაატარა ესე ვთქვათ სტრეს ტესტები, მათი კაპიტალის ანალიზი და ბანკები კარგად გამოიყურებიან შესაბამისად ბანკების აქციები ბოლო ორი კვირა განაგრძობენ და ამავდროულად სოფლიოში ესე ვთქვათ გლობალურმა ესე ვთქვათ ეროვნული ბანკის წარმომადგენელმა შეიძლება იყოს სხვადასხვა ქვეყნებში, როგორც ევროპის ცენტრალურ ბანკში, ასევე Fed-ში მათი განცხადებების მიხედვით რეალურად მოსალოდნელია საფუძვლოვანი განაკვეთების ზრდა და ნუ ჩვენ ვიცით რომ ახლა საფუძვლოვანი განაკვეთები იზრდება, ეს პირველ რიგში კარგად მოქმედებს ესე ვთქვათ ბანკების ესე ვთქვათ ბიზნეს მოდელზე. ამავდროულად და ზოგადად განცდა არის რომ საფუძვლოვანი განაკვეთები გაიზრდება და ეს მინიმალური საფუძვლოვანი განაკვეთების დრო მონაკვეთი პერიოდი სოფლიოში ნელ-ნელა დამთავრებისკენ მიდის და მაღალი ესე ვთქვათ მოლოდინი პროსაფუძვლოვანი განაკვეთების და პირველ რიგში თუდად მოქმედებს ესე ვთქვათ ობლიგაციების ბაზარზე, განსაკუთრებით სახელმწიფო ობლიგაციების ბაზარზე პირველ რიგში და შესაბამისად რამაც მოლოდინი გაიზარდა საფუძვლოვანი განაკვეთების სახელმწიფო ობლიგაციების ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციები ასევე მუნიციპალური ობლიგაციები, ასევე კორპორატიული ობლიგაციები ფასში მნიშვნელოვნად შემცირდნენ. რაც შეეხება ევროპის ბაზარს, ევროპაში კლება დავინახეთ, ჩვენ სტოქს 600 შემცირდა ფასში, ანუ დაღმავალი დინამიკა ქონდა გასულ კვირას, განსაკუთრებით განაპირობა იმან, რომ იტალიაში ორი ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ბანკი ესე ვთქვათ გაკოტრების რეჟიმშია და თუმცა ევროკავშირმა და იტალიის სახელმწიფომ ესე ვთქვათ კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღო, რომ მათ დაეხმარება ფინანსურად, ეს ერთი მხრივ იყო ცუდი სიგნალი ბაზრისთვის, იმიტომ რომ ორი საშუალო დონის ბანკი იტალიაში კოტრდება, მაგრამ მეორე მხრივ სახელმწიფოებმა რეალურად ბაზარს მისცეს სიგნალი, რომ ისინი არ დაუშვებენ ამ ორი ბანკის ესე გაკოტრებას და დაეხმარებიან ფინანსურად. ამ ორ ბანკს დაახლოებით 7.5 მილიარდი ევროს დეპოზიტები ეკავა იტალიური მოსახლეობის, ასე რომ მათი ესე ვთქვათ ბეილაუთი გამოიყენებ ამ ინგლისურ ტერმინს იტალიის ეკონომიკისთვის იყო საკმაოდ ოპტიმალური პოზიტიური ნიუსი წმინდა ესე ვთქვათ სოციალური ფონის თვალსაზრისით.
იტალიაშიც შეიმჩნევა, ზოგადად ევროკავშირში შეიმჩნევა ესე ვთქვათ საპრეზიდენტო განაკვეთების და ევროპის ცენტრალურმა ბანკმა საკმაოდ ცხადად მიანიშნა მასზე, რომ ის შეცვლის თავის ესე ვთქვათ მონეტარულ პოლიტიკას, რაც ითვალისწინებდა ობლიგაციების, სახელმწიფო ობლიგაციების გამოსხივით ეკონომიკისთვის ფულის მიწოდებას, რასაც ესე ვთქვათ ერთ-ერთი მონეტარული პოლიტიკის სახეა ეს, რომელიც ითვალისწინებს ეკონომიკის ახალისებას, მათ ვთქვეს, რომ ეკონომიკა იზრდება, უმუშევრობა ევროკავშირში მცირდება, თუმცა ინფლაცია არც ისე ძალიან იზრდება, შესაბამისად რომ მოვიდა რომ შევცვალოთ ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის ეს სახე და ესე ვთქვათ ეკონომიკას მივცეთ ესე ვთქვათ ზრდის საშუალება და ეს საბოლოო ჯამში მიუნიშნებს იმას რომ ევროკავშირშიც საპროცედურო განაკვეთების და არის მოსალოდნელი რაც ასევე ამცირებს ესე ვთქვათ სახელმწიფო ობლიგაციების ფასებს რაც გამოშვებულია მაგალითად საფრანგეთის მიერ, გერმანიის მიერ და სხვადასხვა ესე ვთქვათ ფიქსირებული შემოსავლების ფინანსურ ინსტრუმენტებს. რაც შეეხება იაპონიაში ცოტა ესე ვთქვათ შერეული დინამიკა იყო ინდექსების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ნიკეი 0.5% შემცირდა, თუმცა სხვა ინდექსები ტოპიქს მსხვილი კომპანიების ინდექსი და ტოპიქს შედარებით პატარა კომპანიების ინდექსი ოდნავ გაიზარდნენ ფასებში. საბოლოო ჯამში იაპონიაში საკმაოდ ისეთი კარგი პერფორმანსია, იმიტომ რომ წელს დღესამდე ნიკეია გაზრდილი სადაც 4.8%-ით და სხვა იაპონური ინდექსები რაც ვახსენე გაზრდილი 6 და 10%-ით. იენა დაახლოებით 112 სპარგლებში ივაჭრება, ოდნავ შესუსტა დოლართან, წინა კვირას იყო 111, თუმცა წლის დასაწყისიდან დღემდე სადღაც 4.2% არის გამყარებული. ზოგადად იაპონიის ეკონომიკაზე გასულ კვირას გამოვიდა როიტერის რიპორტი, როიტერის ანგარიში, რომელმაც ეს ვთქვათ პირველი კვარტალი შეაჯამა და მეორე კვარტლის მოსალოდნელი მაჩვენებლები განიხილეს და იძახიან, რომ იაპონიაში სხვადასხვა მაჩვენებლები საკმაოდ ესე ვთქვათ გაუმჯობესებულია, არა მნიშვნელოვნად, მაგრამ ოდნავ გაუმჯობესებულია მეორე კვარტლის ვიდრე პირველ კვარტალში იყო, მაგალითად აი წარმოებლების ესეთი ინდექსი არსებობს, წარმოებლების შესყიდვების ინდექსი, ასევე არის მომსახურების მიწოდების ინდექსი და სხვადასხვა ეს ინდექსები საკმაოდ ადებით სიგნალებს იძლევა იაპონიას მიმართებაში და რაც საკმაოდ კარგია ვნახოთ როგორ გამოიხატება და როგორ იქნება ესე ვთქვათ დაზუსტებული ციფრები მეორე კვარტლის იაპონიის ეკონომიკას მიმართებაში. რაც შეეხება ჩინეთში მეორე კვარტლის ესე ვთქვათ წინასწარი მონაცემები გამოვიდა ეკონომიკის და ბევრად კარგია, ვიდრე მას ანალიტიკოსები და ეკონომისტები მოელოდებოდნენ, იმიტომ რომ ჩინეთში იყო შემდეგი მოლოდინი, პირველი კვარტალი იყო ძალიან კაი 6.7%-იანის და ხოლო უახლოესი სამ კვარტალში ელოდებოდნენ ესე ვთქვათ დაღმავლობას, იმიტომ რომ ეს მაღალი ვალის გამო ჩინეთის ეკონომიკაში, თუმცა ჩინეთის ეკონომიკა სხვადასხვა სტატისტიკა, როგორც მაკროსტატისტიკა, ასე კომპანიების დონეზე ინდუსტრიების და სექტორების სტატისტიკა მეორე კვარტლის წინასწარი ციფრები აჩვენებს, რომ ჩინეთში საკმაოდ სტაბილურად გამოიყურება, იმიტომ რომ მაგალითად კომპანიების შემოსავლიანობა და მომგებიანობა შეხედეს და ნახეს, რომ ალბათ 16%-იანის და წლიდან წლამდე იმასაც იძახიან, რომ გასულ წელს ბაზა დაბალი იყო, თუმცა ეს 16.7%-იანის და იმათ კარგად გამოიყურება, რომ რეალურად ჩინეთის ეკონომიკა ეს სტაბილური ზრდის რაღაც გარანტიას იძლევა სავით. მაგრამ ელოდებიან რა თქმა უნდა დაზუსტებულ ციფრებს და სხვადასხვა კიდევ მაჩვენებლებს. გარკვეული მაკროეკონომისტები იძახიან, რომ ესეთი კარგი ზრდა ჩინეთის სახელმწიფოს აძლევს იმის საშუალებას, რომ სანამ ესეთი სტაბილური ზრდა არის, მათმა მოახდინონ ეკონომიკის ესე ვთქვათ ცოტა რეფორმიზაცია, ანუ რაღაც განთავისუფლება ამდენი სესხის, ამდენი ვალისგან ეკონომიკა და რაღაც ბევრი კარგი რეფორმა გაატარონ, სანამ ამის დრო აქვს და სანამ ზრდა ამის საშუალებას იძლევა. ყოველ შემთხვევაში ესეთი შეხედულებას არსებობს ეკონომისტებში, იმიტომ რომ იმდენ დიდი ვალია ჩინეთის ეკონომიკაში, რომ ადრე თუ გვიან ფიქრობენ, რომ ეს ვალი პრობლემა გახდება. მიუხედავად იმისა, რომ ეს ვალი არის ადგილობრივ ვალუტაში ძირითადად. რაც შეეხება ბრაზილიაში, ეს ბრაზილიის პრეზიდენტთან დაკავშირებით ეს სკანდალი გრძელდება. რეალურად ისტორიულად ბრაზილიაში ესეთი პრეზიდენტი მომქმედი ამ ხელა სკანდალში არ გახოვულა, ჩვენ ვიცით, ეს არის კორუფციას დაკავშირებული სკანდალი. ამ პრეზიდენტის იმედი ბრაზილიას ჰქონდა, ჩვენ ვიცით, რომ ბრაზილია ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში მნიშვნელოვან კრიზისში იყო, გამოვიდა კრიზისიდან, ყველა ელოდებოდა, რომ ბევრი რეფორმა მოხდებოდა, ეკონომიკური რეფორმები ჩატარდებოდა, განსაკუთრებით გაეშვებოდა ესე ვთქვათ საპენსიო რეფორმა, მაგრამ ამ სკანდალმა გადაფარა ყველაფერი, ძალიან ცუდად მოქმედებს ეს სკანდალი ბრაზილიის საინვესტიციო ესე ვთქვათ გარემოზე, ინვესტიციების შესვლა, ინვესტიციის დინამიკა ბრაზილიის ეკონომიკაში საკმაოდ შემცირებულია, შესაბამისად შემცირებულია დანახარჯები ეკონომიკაში, შესაბამისად შემცირებულია ინფლაციის დინამიკა, ანუ დეფლაციის რეჟიმში არიან.
და საბოლოო ჯამში მომავალ წელს არის არჩევნები საპრეზიდენტო და მის მაგივრად რომ ბრაზილიას ესე ვთქვათ ბრაზილიის ეკონომიკურ გუნდს დაეხარჯა დრო ეკონომიკის გაჯანსაღებაზე და რეფორმაზე ამ ეტაპზე არიან ესე ვთქვათ ამ განუხერხულ რეჟიმში და რეალ კრიზისის გამოსვლა რომელიც ყოფილიყო საკმაოდ აღმავალი ეკონომიკისთვის გადაითარგმნა აი ამ რაღაც რთულ დინამიკაში რასაც დღეს ბრაზილიაში ხდება. მადლობა გოგა მელიქიძეს, ეს იყო პირდაპირ ჩართვა გალტენდაგარტის სათაო ოფისიდან და მადლობა მას ჩვეულად საინტერესო ანალიტიკისთვის. ეს დაზღვევა საქმიანი დილაში პოპულარული თემა. ამჯერად კონცენტრირებულად განსაკუთრებით ერთ პროდუქტზე ვისაუბრებთ, შესაძლებლობაზე, რომელიც ზაფხულში საზღვარგარეთ დასვენების მსურველებს ყველანაირ რისკს მოუხსნის. ეს არის ტურის დაზღვევა GPI ჰოლდინგისაგან, დაზღვევა ანაზღაურებს ავიაბილეთის და სასტუმროს ხარჯებს. სადაზღვევო ლიმიტი კი 5000 ლარია. სადაზღვევო კომპანია GPI ჰოლდინგი მომხმარებელს ტურის დაზღვევის პოლისს თავაზობს, რომელიც მოგზაურობის გაუქმების ან გადადების შემთხვევაში ავიაბილეთის და სასტუმროს ხარჯების ანაზღაურებას გულისხმობს. აი ვის შეუძლია ამ დაზღვევით ისარგებლოს, როგორ რა სისტემა მოქმედებს, რამდენი არის შესაბამისად გადახდის შესაბამისი ანაზღაურება, ამას უკვე ირინა ნაცვლიშვილი GPI ჰოლდინგის თბილისის გაყიდვების უფროსი გაგვაცნობს. მოგესალმებით, მადლობა მერც რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. როგორც ისი უახლოეს პერიოდში ვიზიტი გაქვს თავად დაგეგმილი და ვასწრებთ რომ ინფორმაცია მივიღოთ კომპანიისგან. ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედების შემდეგ ეს გახდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროდუქტი GPI ჰოლდინგისათვის, იმისთვის რომ საზღვარზე მისულ მოქალაქეს, რომელსაც გადახდილი აქვს ბილეთის ფული, დაჯავშნული აქვს სასტუმრო და ასე შემდეგ, თუ კი რაიმე პრობლემა შეექმნება, ეს რისკი ქონდეს გადაზღვეული. კონკრეტულად რაში მდგომარეობს პროდუქტი, რომელიც მოგზაურობის დაზღვევას გულისხმობს? კონკრეტულად, მოკლედ, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოწვევისთვის. ჩვენი კომპანიისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული არის ზოგადად მოგზაურობის ხარჯების ანაზღაურება. საწყის ეტაპზე ძალიან მკვეთრად ძლავრად ვიყავით ბაზარზე წარმოდგენილები და ვართ კიდევაც სამოგზაურო დაზღვევის მიმართულებით, რაც უშუალოდ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული მაღალანაზღაურებადი რისკების დაზღვევას გულისხმობს და აი მას შემდეგ რაც ვიზა ლიბერალიზაცია მოკლედ ჩვენს ქვეყანას აქვს. გამომდინარე იქიდან რომ გზავრთა ნაკადები გაიზარდა და შესაბამისად უკვე გაიზარდა რისკი რომ სრულყოფილი დოკუმენტაციის პირობებშიც რაღაც კონკრეტული მიზეზების გამო მოხდეს სიტყვაზე რაღაც ხარჯების გაწევა მგზავრების მიერ ან საზღვარზე უარი ეთქვას მას იგივე შენგენის ტერიტორიაზე შესვლაზე საზღვაო კომპანია GPI ჰოლდინგმა გადაწყვიტა რომ გავაკეთოთ ისეთი პროდუქტი რომელიც სასტუმროსა და ავიაბილეთის ღირებულებას რაც ყველაზე მაღალ ბიუჯეტიანია როგორც წესი ხოლმე ტურის დაგეგმვის დროს აი ამ ღირებულებას ჩვენ აუნაზღაურებთ ჩვენს დაზღვეულებს. რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს პოტენციური კლიენტი იმისათვის რომ ეს სადაზღვევო პოლისი მიიღოს და რა შემთხვევაში უნაზღაურდება მას ამ შემთხვევაში დახარჯული თანხა? პირობები ძალიან მარტივია, მხოლოდ და მხოლოდ უნდა იქონიოს ეს ბიომეტრიული პასპორტი და უნდა ქონდეს ბილეთისა და სასტუმროს ჯავშნის ნომერი. საწყის ეტაპზე ჩვენ ვაპირებთ რომ მოკლედ ძალიან მასიურად გავავრცელოთ ამ პროდუქტის რეალიზაცია ტურისტული კომპანიების მეშვეობით, ჩვენ ყველა წამყვანი ტურისტული კომპანიის პარტნიორები ვართ და ძალიან მალე მოკლედ ამას გავაკეთებთ, ის გაიყიდება როგორც GPS ოფისებში, ასევე ტურისტულ კომპანიებში, ამიტომ განსაკუთრებული მოთხოვნები არ გვაქვს. მხოლოდ და მხოლოდ სურვილი იმისა, რომ გზავრმა დააზღვიოს საკუთარი ტური. რაც შეეხება მათ, ვისაც უკვე აქვს GPS დაზღვევა, ეს დამატებითი პაკეტი შედის თუ არა, ვთქვათ, აი ხშირად ადამიანები, რომლებიც ხშირად მოგზაურობენ და თავისთავად, ვთქვათ, საერთაშორისო დაზღვევასაც იყენებენ, ანუ ამ შემთხვევაში საზღვარგარეთად, ეს პაკეტი თუ შეიძლება იყოს საბაზისოს ნაწილი, თუ ამ შემთხვევაში დამატებით შეძენა ხდება. საწყის ეტაპზე ვინაიდან ეს პროდუქტი ინოვაციურია და ახალია, საწყის ეტაპზე ეს პროდუქტი არ შედის ჯერჯერობით არც ერთ დამატებით სადაზღვევო პაკეტებში, თუმცა GPI ჰოლდინგი ძირითადად კორპორატიულ ნაწილში როგორც წესი ჩუქნის ხოლმე ორკვირიან სამოგზაურო დაზღვევას საკუთარ დაზღვეულებს. თუმცა ეს არის სადაზღვევო ნაწილში მოგზაურობისთვის დამატებითი ბენეფიტის ტიპის დაზღვევა, იმიტომ რომ სამოგზაურო დაზღვევის ნაწილი თუ ჯანმრთელობის დაზღვევას ანაზღაურებს, ძირითადად აი სიცოცხლესთან დაკავშირებულ რისკებს ანაზღაურებს, ტურის დაზღვევა
უფრო არასწორის დაზღვევის პროდუქტი არის, ვინაიდან ის მხოლოდ ფინანსურ ხარჯებს უკავშირდება. ტურის დაზღვევის სარგებლობა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურს რომ დააზღვევოს ეს კონკრეტული რისკები, რაც მთავარია ძალიან დაბალი ფასი გვექნება ბაზარზე, მისი შეძენა მხოლოდ 20 ლარიდან იქნება შესაძლებელი და ის 5000 ლარამდე სადაზღვევო თანხის ფარგლებში აუნაზღაურებს ადამიანებს. 5000 ლარი და დაინახეთ. 20 ლარიდან იწყება ფასები და 5000 ლარამდე ადის სადაზღვევო ლიმიტი. ესე უფრო სწორი იქნება რომ გითხრათ. შესაბამისად, ვინაიდან რადგანაც ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის უკვე პრიორიტეტული ცხადია ეროვნული ვალუტა არის, რა თქმა უნდა, როგორ მოხდება ანუ ამ ლიმიტის ამ სადაზღვევო თანხის დაცვა, ამასაც ვეტყვით თქვენს მაყურებლებს. ეს წინასწარ იქნება ასე პოლისის შეძენისას, რა თქმა უნდა, პოლისის შეძენა აუცილებელია განხორციელდეს, რა თქმა უნდა, გამგზავრებამდე და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა ამ კონკრეტულ პროდუქტზე ვთქვა არის ის, რომ ის უზრუნველყოფს იმ ტიპის რისკებისგან გზავრის დაზღვევას, როცა ის მას არამხოლოდ უქმდება ტური, ან არამხოლოდ აბრუნებენ საზღვრიდან, არამედ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის მკვეთრი გაუარესებაა მაგალითად, რაც ასევე რამდენი ხნით ადრე ხდება ინფორმაციის მიწოდება სადაზღვევისთვის იმის რომ ანაზღაურება მიიღონ, იმიტომ რომ გასაგებია საზღვრიდან მობრუნებულ ადამიანს აქვს დოკუმენტაცია, რატომ ვერ გადალახა საზღვარი, იმიტომ რომ საზღვარზე მას აძლევენ. მეორე მხრივ, როდესაც ხდება მსგავსი შემთხვევები, რომ მისი ჯანმრთელობის ან ოჯახის წევრის ამდენთაც მახსოვს უახლოესი ნათესავის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების. გეტყვით როგორ არის, იცით, გააჩნია როდის დგება სადაზღვევო შემთხვევა. ანუ სადაზღვევო კომპანიისთვის სადაზღვევო შემთხვევა არის ნებისმიერი ტიპის მოვლენა, რომელიც სადაზღვევო კომპანიის მიერ შემდგომ იწვევს სადაზღვევო ანაზღაურების გაცემას. ის შესაძლებელია მოხდეს გამგზავრებამდე, ანუ უშუალოდ გამგზავრების მომენტში უკვე საზღვარზე, ხო? ამიტომ ჩვენთვის ფაქტიურად ჩვენთან შეტყობინების რისკი დამოკიდებულია იმაზე, როდის მოხდება ეს სადაზღვევო შემთხვევა. ნახეთ, თუ სიტყვაზე მოხდა გზავრის გარდაცვალება, ცხადია გამგზავრებამდე, მაშინ მისი ოჯახის წევრისგან უნდა მოხდეს ამ ტიპის დოკუმენტაციის წარმოდგენა. თუ მისი ოჯახის წევრი გარდაიცვალა, ესეც საკმარისია იმისთვის, რომ სიტყვაზე ჩვენ გზავს მიიღოთ ამ შემთხვევაში ეს დოკუმენტაცია, თქვა აი გამგზავრების ვადები თუ იყო ორკვირიანი, გონივრული ვადები გვაქვს, არ ვზღუდავთ კლიენტებს. ჩვენთვის თავარია რომ რაღაც მინიმალური რეინჯი მაინც დაიცვან რა, იმიტომ რომ შესაძლებელი არის სიტყვაზე ადამიანმა მოუმართოს 2 დღით ადრე, თუმცა სასურველია თუ მაგალითად ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესება აქვს მას ან მისი ოჯახის წევრს, როცა ეს მკვეთრი გაუარესება დაფიქსირდება დოკუმენტურად, ცხადია შეტყობინება დატოვონ სადაზღვევო კომპანიაში და ეს დოკუმენტაცია ჩაგვაპარონ, იმიტომ რომ როცა სადაზღვევო შემთხვევა დგება, აი ის მომენტი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. სიტყვაზე თუ ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესება მოხდა, ხო, გამგზავრებამდე დაუშვათ 10 დღით ადრე. ანუ 12 დღით ადრე მას ხომ არ ეცოდინებოდა ამის შესახებ. შესაბამისად, სწორედ 10 დღით ადრე, როცა მას ექნება დოკუმენტურად დადასტურებული, რომ ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესება მოხდა და რის გამოც ის ვეღარ მიემგზავრება და სადაზღვევო კომპანიისგან ითხოვს ანაზღაურებას, ხო, ავიაბილეტზე გადახდილი თანხისას, სასტუმროს ჯავშნისას, აი მაშინ უნდა დააფიქსიროს. ამიტომ ესე კაფიოდ ამ დედლაინს ჩვენ ვერ განსაზღვრავთ. თავიდან ბოლომდე დამოკიდებული ვართ რისკის წარმოშობის პერიოდზე. ეს დაზღვევა არის კლიენტსა და GPA Holding შორის თანამშრომლობა თუ სადმე არის თქვა ავიაკომპანიის როლიც, იმიტომ რომ თავად ავიაკომპანიებს ეკისრება თვალდებულება, რომ გზავრები უკან გამოგზავნოს სადღაც ვინაიდან რადგანაც ჩვენ ვიღებთ იმ ტიპის რისკებზეც პასუხისმგებლობას, სადაც ავიაკომპანია არაფერ შუაში არ არის, ცხადია ჩვენ და მგზავრი ვართ, მოკლედ ერთმანეთთან კავშირში. ეს ჩვენი ურთიერთობა, ანუ ჩვენ ვიღებთ რისკებს, რომ გამგზავრებამდე წარმოშობილი კონკრეტული რისკებიდან გამომდინარეც ადამიანს ეს ფინანსური ხარჯები შემოსუბუქოთ, მათ შორის გამგზავრების პროცესშიც თუ უშუალოდ იქნება საზღვარზე უარი, ანუ ძალიან კომპლექსური დაზღვევაა, მინდა გითხრათ რა, იმიტომ რომ სანამ ადამიანი რაღაც კონკრეტულ მოგზაურობას გეგმავს, მას უკვე გაწერილი აქვს ეს კონკრეტული ფინანსური ხარჯები, ხომ ესეა? შესაბამისად, რადგან გაწერილი აქვს ეს ფინანსური ხარჯები, მან არ იცის ის კონკრეტული მოგზაურობა შედგება თუ არა. ამიტომ ორივე რისკისგან ვიცავთ ჩვენ იმისგანაც, რომ გაიგოს ადამიანმა სიტყვაზე თუ ვერ შედგა რაღაცა მისი თქვა ჯანმრთელობის პრობლემების გამო ან რაიმე სხვა თქვა შესაძლებელია სასამართლოში გამოიძახონ ან სამხედრო სავალდებულო სამსახურში, ესეც ხომ გარკვეული ტიპის რისკები არის, რომლის წინაშე სახელმწიფოს წინაშე პასუხისმგებელია ხო ადამიანი. ამ შემთხვევაშიც უფინანსებ და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის სხვათა შორის, რაც რითაც ეს პროდუქტი გამორჩევა და ძალიან ლოიალურია. ვინაიდან რადგან ჩვენ მასიურად თანამშრომლობთ ძირითადად ყველა წამყვან ტურისტულ კომპანიაში საქართველოში, ხო, რეგიონებში საქართველოში მთლიანად, გამომდინარე აქედან ჩვენ ხშირად უსვავდით კითხვებს სიტყვაზე აი ამ ტიპის პროდუქტი
რომ ყოფილიყო, რაღაც brainstorming-ის სახით ჩავატარეთ. რა ტიპის პირობა უნდა დაეკმაყოფილებინა, ანუ აი ამ დაზღვევას. აი რა შემთხვევაში იქნებოდა ტურის დაზღვევა ღირებული ჩვენი მგზავრებისთვის და ძირითადად ამოვნე რომ საკმაოდ ხშირი იყო მოვლენები მაშინ, როცა მაგალითად ორსულობიდან გამომდინარე ქალბატონს ეგრძალებოდა მოგზაურობა და გამომდინარე აქედან ვინაიდან ავიაბილეთების დაბრუნება ძირითადად სრული ღირებულების დაჯარიმებით ხდება ხოლმე როგორც წესი, ან საკმაოდ მაღალია თანამონაწილეობის წილი ამ ჯარიმის ოდენობის ამ ღირებულებაში. გამომდინარე აქედან მოკლედ ჩვენმა კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება რომ გამონაკლისებიდან 7 თვემდე ორსულობაში გამოწვეული ნებისმიერი ტიპის გართულება ამოეყო. ანუ რაც იმას ნიშნავს რომ ჩვენ ძალიან ლოიალურები ვართ ამ ნაწილში და ჩვენთვის ნებისმიერი ქალბატონი რომელიც შეიძენს ამ ჩვენს დაზღვევას და მათ შორის ქალბატონის ოჯახის წევრიც, იმიტომ რომ მისი ჯანმრთელობის კვეთრი გავარესება ცხადია. რა თქმა უნდა, ისახება ოჯახის დანარჩენ წევრზე და მის მოგზაურობებზე და შემდგომ გეგმებზე, ესეც შეტანილი გვაქვს ჩვენს რისკებში. ამიტომ ჩვენ ამით გამოვირჩევით დაბალი ფასით, გამოვირჩევით ლოიალურობით და გამოვირჩევით ბაზრის მოცვის მასშტაბურობით. ზაფხულის სეზონი აქტიურ ფაზაში შედის და დარძნობილება ბევრისთვის აქტუალურ საკითხზე ვისაუბრეთ და ნამდვილად მნიშვნელოვანი შეთავაზება არის იმისათვის, რომ დაზღვეულები ვიყოთ მათ შორის საზღვარგარეთ მოგზაურობის დაგეგმვის შემთხვევაში. ირინა ნაცვლიშვილს GPA ჰოლდინგის თბილისის გაყიდვების უფროს მასპინძლობთ საქმიან დილაში. კეთილ დაშვებულებას გისურვებთ და რა თქმა უნდა საქმიან დასვენებას პარალელურად ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ და დაგებრუნდებით კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტუმრით და თემით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით და გაგაცნობთ კიდევ ერთ სტუმარს. ჩვენი რესპონდენტი ბოლო 7 წელია საქართველოში კივის, თხილისა და ღვინის წარმოებითა და ექსპორტითაა დაკავებული. სამეგრელოში ადგილობრივები კივის პლანტაციებში 24 ჰექტარზე გაშენებულ ბაღში უკვე წლებია მუშაობენ და პროდუქტი საქართველოს საზღვრებს დიდი ხანია გასცდა. ევროპულ ბაზართან ერთად ხილი ქართული წარმომავლობით და გამორჩეული სიტყვათი აზიურ ბაზრებზე ცინჯავს პოზიციებს. ნერგეტას დამფუძნებელს კოტე ვეკუას მასპინძლობთ და საუბარს იმ საკონსტიტუციო ჩანაწერით დავიწყებთ, რომელიც მიწების უცხოელებზე გასხვისებას ეხება და რომელიც წლების წინ მოქმედების შემთხვევაშიც ნერგეტას წარმატებული ისტორია საქართველოში შესაძლოა ვერ შემდგარიყო. გამარჯობათ, მოგესალმებით. მინდა დავიწყოთ აი ამ თვითონ დაფუძნების ისტორიით, ნერგეტას დაფუძნების ისტორიით, როგორ მოხდა, როგორი იყო დასაწყისი და რატომ შეიძლება ყოფილიყო შეუძლებელი, რომ ნერგეტა ვერ შემდგარიყო წარმატებულ კომპანიად, უცხოელ
მშობლებისთვის, რომ აგვიგრძალა სოფლის მეურნეობაში ინვესტირება. მე ისე გაგცემთ პასუხს, რომ ეს ამავდროულად იყოს პასუხი კითხვაზე, რომ უცხოური ინვესტიციები მაინც არ არის და რატომ, ხო? კი ბატონო. და არა ჩვენი ქრონოლოგია ნაკლებად საინტერესოა მე მგონი. რატომ არ არის ბევრი ინვესტიცია და რა არის ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში? ეს არის სანდო პარტნიორის პოვნა. უცხოელ ინვესტორს ვერც იქნება, ვერც სოფლის მეურნეობაში, ვერც გადამამუშავებელ მრეწველობაში, ვერც სხვა სექტორებში თუ ადგილზე სანდო პარტნიორი არ ყავს. სანდო პარტნიორში არ გულისხმობ მარტო პიროვნულად სანდო პიროვნებას. აქ იგულისხმება მისი საქმიანი საქმის წარმოების მიმართ ნდობა, თვითონ ამ ბიზნესის მიმართ ნდობა, ანუ რომ ეს ღირს ამის გაკეთება, რომ მომგებიანი იქნება, ხო? ხო და ისეც არ არის, რომ ყველაფერი ღირდეს, მაგრამ ერთ-ერთი იმ პროდუქტაგან სიტყვაზე ვიძახი, მე მაგალითად არასდროს არ ვეტყვი არც ერთ პარტნიორს, რომ დავუშვათ ვაშლი გავაშენოთ, იმიტომ რომ სოფლიოს ვაშლი არ აკლია. და მაინც და მაინც არც პომიდორი. ისლანდიაში შეიძლება მოიყვანო და ფინეთში, ხო? ჩვენ საქართველოს უნდა ვეძებოთ ისეთი პროდუქტები, რომლებიც 20-30 წელი მაინც იქნება მომგებიანი. და ეს კიდე მოდის ცოდნისგან. აი, დავუშვათ, წამოვიდა ახალი ტრენდები, ჟოლო, მაყვალი, რომელზეც დიდი კვოტები აქვს ევროპაში. მაგაზეც ვისაუბროთ და პირველ შეკითხვას რომ დავასრულოთ. ანუ იმ ხალხსაც რომ გავცეთ პასუხი, ვინც იძახის, რომ მაინც არ არის ინვესტიციები და იმიტომ არ არის ბატონებო, რომ სანდო პარტნიორების პოვნა და სანდო საქმის პოვნა არ არის ადვილი. და ჩვენ ესე გავგვიმართლა, ჩვენც ვეძებდით და ეხლა ჩვენ რო შეგვეთავაზებინა ვინმესთვის რომ აი მოდი ვაშლი გავაშენოთ, ახლა არასდროს. თუმცა ისიც ანგარიში გასაწევია, რომ შედარებით, ანუ რაღაცა ხო იყო, ანუ ახ ფერეროზე შეიძლება მოვიყვანოთ მაგალითი, რომ ასე ვთქვათ, ღვინის ქვეყანა რო ქვია, სინამდვილეში თხილი უფრო მეტი გაგვაქვს, ვიდრე ღვინის პროდუქტები, ანუ კლიანტი უფრო მარკეტინგული პრობლემა არის, ვიდრე ისა. ეგ არის უფრო იმის პრობლემა, რომ იცით რა არის, აი ჩვენ სულ გვავიწყდება, ვინ არიან ჩვენი კომპანიების აქციონერები? რა ხალხია ეს ხალხი? რატო არის ეგ მნიშვნელოვანი გოტე? მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ის ელემენტარულად რომ ჩამოვთვალოთ ყველა აქციონერი დიდი კომპანიის, ხო? რაც მაგათ ალბათ ავტომობილებში და რაღაცებში აქვს დახარჯული, იგი რომ დაეხარჯათ მარკეტინგზე, სიტყვაზე ევროპაში. შეიძლება და გაეტანათ კიდევაც ღვინო. აქ უფრო ცოტა სხვა პრობლემას მე იმას არ ვამბობ, რომ ჩვენი მეღვინეები ცუდად მუშაობენ, პირიქით, აქაც საკმაოდ სწრაფი პროგრესი გვაქვს, ანუ სწრაფი პროგრესი სად გვაქვს? რომელ ევროპულ თავარ სუპერმარკეტულ ქსელში დევს ქართული პროდუქტი. მე არ ვამბობ, რიცში შეიტანეს იაგოს ღვინო. ეგ ქვევრის ღვინო სულ სხვაა. ხო. მაგაზე საუბარი არც ღირს, იმიტომ რომ ეგ ხალხი არის მამდვილი გმირები, დღევანდელი ჩვენი ტურიზმისაც საქართველოს როგორც კარგი ქვეყნის სახელის დამკვიდრების საქმეში ქვევრის ღვინის ხალხი უფრო დიდ საქმეს აკეთებს, ვიდრე ყველა დიდი ღვინის ქარხანა ერთად აღებული. მაგრამ თქვენ გულისხმობთ ქარხნულ ღვინოებს. ხო, მაგრამ კონკურენცია სად არის? სად არის ჩემპიონთა ლიგა? ჩემპიონთა ლიგა არის ლიდლის, ალდის, რევეს, ედეკას, სეინსბურის, ვეითროუზის სუპერმარკეტის დახლებზე. არც ერთი ქართული პროდუქტი იქ არ დევს. რუსი ემიგრანტების მაღაზიაში ბერლინში სადღაც სარდაფში რო რაღაცა დევს, ეგ არაფერი არ არის. ეგ არაფერს არ ნიშნავს. ფერერო ახსენე შოთამ და მინდა რომ ნერგეტას აქციონერებზე არ დაგჭათ კითხვა, იმიტომ რომ აი პოტენციალს საუბრობთ. მენტალური ის ვარიანტია, მაგის ელემენტარულად კითხეთ ყველა ჩვენ არ ვერევით ახლა უნდა მანქანა უყიდია და უნდა იახტა, მაგრამ აქ რასაც ხას უსვამთ არის. მე მაგალითი მოვიყვანე ისეთი ანეკდოტური, თორემ რეინვესტირებას არ აკეთებენ ბიზნესში და ურჩევნიათ რაღაც სამხმარებლო ხარჯები რაღაცა ნაშებში. ჩვენ ხო გვაქვს უფლება ამაზე საუბრის, იმიტომ რომ 2 წელი ჩვენი პროდუქტი იდო ლიდლის სუპერმარკეტში, ხო? ჩვენ თქვენ გაქვთ ჩვენ ხო ვიღაცას ვეძებეთ, ვიპოვეთ, ვესაუბრეთ, დავარწმუნეთ. მე ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ რაღაცა სპეციფიკების მოწყობა დაგვჭირდა და რაღაც სასწაულების გაკეთება დაგვჭირდა.
უბრალოდ სასოფლო-სამეურნეო პროდუქტთან მე კი სპეციფიკა არ ვიცი, მაგრამ საკმაოდ ხშირად გადაუწყდომი ვარ ამ აგრობიზნესში ვინც არის ჩართული, ჩივილს იმაზე, რომ ძალიან ძნელია უშუალოდ გადატანა ტრანსპორტირება თვითმფრინავით ქართული პროდუქტის, იმიტომ რომ შეიძლება ნახევარი დისტანცია ჰოლანდიიდან ეს დისტანცია სიტყვაზე ორჯერ დიდი რო იყოს ვიდრე ჩვენ გვიწევს გადანა, ჩვენ ორჯერ დიდ ფასს ვიხდიდეთ ამ გადაზიდვაში ტრანსპორტირებაში და სხვები ნაკლებს. ამიტომ ამ თვალსაზრისით კონკურენტულები არ ვართ, რადგან მე მარჟის აწევა გვიწევს და დიდი ფასის დადება ჩვენი პროდუქციისთვის. არ არის ეს ასე? მე მახსოვს მაგალითად აი თეთრი კუდის მაგალითი, როცა ჰოლანდიიდან სიტყვაზე ახლო აღმოსავლეთში ორჯერ იაფი უჯდებოდა საქართველოსთან. მე უბრალოდ ცოტა რაღაცა ვიცი თვითმფრინავზეც, იმიტომ რომ სამეგრელოში იყო ერთი კოოპერატივი, მოყავდათ მწვანილი, ჩემი კლასელები არიან. და მინდოდა დავხმარებოდი მათ და ერთხელ ვიყავი ჰოლანდიაში, მწვანილის იმპორტიორებს შევხვდი, მაგრამ მე ისეთი მაღალი ფასები ქონდა ქართულ ავიაკომპანიებს და ასე უცხოურ ავიაკომპანიებსაც, რომ აი წარმოიდგინეთ თბილისიდან უბრალოდ სამეგრელო თბილისი, ამსტერდამი კლიენტის საწყობი 1 კილოგრამი ტრანსპორტირების ხილები იყო 3 ევრო და 20 ცენტი. ნუ ეგ დამთავრებულია საუბარი. მაგრამ ეს მალფუჭებად, ძალიან სუპერ მალფუჭებადი რაღაცაზე ვაფოთ. დანარჩენ ამბავში ახლა სამაგიეროდ იტალიაში რამდენი არის 1 საათი ხელფასი პლანტაციაში მუშის? 10 ევრო, ხო? ჩვენთან არის 8-7 ევრო დღეში. თუ ლეგალური ხო და ახლა იქ თუ შეიძლება სიტყვაზე ვიძახით ბოლონიიდან ჰამბურგამდე თუ ჯდება 1500 ევრო და აქედან ჰამბურგამდე 3000, ის მაინც სხვა რაღაცეებში უნდა გაიქვითოს, იმიტომ რომ ჩვენ მე აი DCFP-საც შეეხება, რომ აი ზოგს უხარია, რომ ეხლა საბაჟო გადასახადი არ იქნებაო და თუ საქართველოში გაქვს ბიზნესი და გეშინია 3%-იანი საბაჟო გადასახადის ევროპაში და ამის გამო ვერ შეიტან, მაშინ საერთოდ ჯობია გაჩერდე, იმიტომ რომ შენ თუ სხვა რაღაცით ვერ იმაშვები იმ 3%-იანი მას. იმის იმედზე თუ ხარ, ხო მარტო, მაშინ რა აზრი აქვს ეგეთი პროდუქტის წარმოებას? შეიძლება 5 წლის მერე რაღაც შეიცვალოს და ისევ გახდეს, ხო ის საბაჟო. დაუბრუნდეთ აი მიწის გაყიდვის თემას. თქვენ რას საფრთხებს, თქვენ როგორც ინდუსტრიის ინსაიდერს გეკითხებით, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ ბევრი კომენტარი ეკონომისტებისგან, იქ საპარლამენტო გამოსვლები იყო და უფრო მოვისმინეთ ეს ფართო ხედვის მაკრო ხედვის ადამიანებს. თქვენ ხართ უშუალოდ ჩართული ამ ინდუსტრიაში, უშუალოდ გაქვთ შეხება ამ პრობლემატიკასთან და მაინტერესებს აი თქვენი აზრი ამ კანონ პროექტზე. ეს ძალიან დიდი შეკითხვა. კანონ პროექტზე არა უკვე კანონზე. იცით როგორ არის? ძალიან ბევრი არის ელემენტარულად სოდნის და ინფორმაციის არარსებობის გამო. როგორ გაგვგონდათ ინფორმაცია ენერგეტიკა მოყოლით. თქვენ ცოდნაც ხო შეიძინეთ პარალელურ რეჟიმში. ანუ მე ამ კითხვის პარალელურად რაც ჩვენთან დაგისვათ, კოტე მინდა რომ თქვენ მაქსიმალურად აი ის რა არის გასაზიარებელი. გასაზიარებელი რა არის და აი ყველაზე მთავარი ხო, აი ამას აბსოლუტურად ნომერ პირველი რაც არის. რომ იცოდე რა უნდა მომხმარებას. აი დავუშვათ, მოგვიყონ მაგალითს. რატომ არის ნებისმიერი თხილკაკლოვანი ფაქტიურად პერსპექტიული კულტურა? ვიღაცა იტყვის რომ იმიტომ მოთხოვნაა, ეხლა მოთხოვნა საიდან მოდის? აი ძალიან გეტყვით უზუსტეს მაგალითს. ევროპაში, ამერიკაში, განვითარებულ ქვეყნებში ადამიანები ცხოვრობენ 80 წელი უკვე თითქმის ყველა. უნდათ კიდე 90 წლამდე ცხოვრონ. თან ისე რომ არაფერი არ ტკიოდეთ. ევროპაში ჩვეულებრივი სადილის მერე დესერტი იყო რაღაცა ტკბილეული, ნამცხვარი, შაქრიანი რაღაც ისეთი. ნაყინი იტალიაში სიტყვაზე ხო? გერმანიაში. ეს ნელა იცვლება. მე ხა ვამბობ ინფორმაციას, რომელიც აი მართლა ხო ხა გავს თხილს და არ იცის რატო ხდება ეს რა. ეს რას ნიშნავს ახლა? იცვლება რითი? ისა უმარილო, უშაქრო, თხილკაკლოვანებით, ქიშმიში და ხო არ გინახიათ თხილნა, სხვადასხვა თხილი და ქიშმიში ერთად რო. ის რომ ვიღაცა ჰანსი თუ იურგენი თუ მატილდა სადღაც გერმანიაში სადილის მერე უარს ამბობს იმ ტორტზე და შაქარზე და ამის ნაცვლად
რაღაც ქეში, მაკადამია, თხილი, კაკალი, ქიშმიშის აყოლებს ამ სადილს და ეგეთი არის 500 მილიონი, ეს უკვე მთლიანად ცვლის სიტუაციას, ხო? ეს იწევს მოთხოვნას. იმიტომ არის ახლა ძალიან დიდი შესაძლებლობა დაუშვათ ნებისმიერ თხილკაკლოვანებში. ჩვენ კიდე ამ დროს იმის მაგივრად რომ მხოლოდ თხილზე არ ვიყოთ დამოკიდებული, განავითაროთ ნუში, კაკალი, რა შეიძლება კიდე მოვიდეს საქართველოში. ნუ სიტყვაზე მიწის თხილი, მე არ ვიცი ზუსტად მოვა თუ არა. ამის მაგივრად კეტავთ ამ არხს ახლა. კეტავთ რატო? აი რატო? ეს კანონი რას გძალავს ხო გასაგებია. მაგრამ ეს ამაზე არ უნდა გავჩერდეთ, უნდა ვისაუბროთ, რას უშვებს ეს კანონი. თანამონაწილეობის ნაწილი. ხო. აი დაუშვათ, ეს კანონი გძალავს, სინამდვილეში რას გძალავს და რას უშვებს. გასაგებია, რომ ესე პირველ გვერდზე წერია, რომ ეს არ შეიძლება. მაგრამ ეს მიწა ხო არსად არ ქრება. ეს შესაძლებლობები ხო არსებობს. ხო გასაგებია, რომ მოთხოვნა რაღაც პროდუქტებზე გაიზრდება. ანუ ვიღაც ბიზნესმენებს ხო მოუნდება ზამის გაკეთება. და ეხლა რა გამოვა? მე პირადად არ მაქვს ჩემი დაუშვათ არის რაღაც პროექტი, რომელიც 10 მილიონი ჯდება. 10 მილიონი უნდა. მე არ მაქვს 10 მილიონი. 1 მილიონიც არ მაქვს. მაგრამ ის პარტნიორი, რომელიც მე ვიპოვე, უბრალოდ იმის გულისთვის, რომ მე ეს ყველაფერი შევქმენი და დობაში, დაუშვათ 10%-ს მაძლევს ისე, მიუხედავად იმისა, რომ არაფერი არ ჩამი. ფაქტობრივად ეს კანონი ჩემნაირებს ეუბნება, დაუშვათ აგრარული უნივერსიტეტი დამთავრებულებს, სწავლენ ახლა ევროპაში, ისწავლიან, ვიღაცას გაიცნობენ, დობას მოიპოვებენ და ეგეთებს ჩემნაირებს ეუბნებიან, რომ შენ არა და წეგან ვიზით საუბრობდით შენ არა, შენ ამის უფლება, ამ პროექტში მონაწილეობის უფლება არ გაქვს, მაგრამ აი იმ ქართველებმა, ვინც 90-იან წლებში დააგროვეს მილიონები, ვინც მერე ამას მოუმატეს, ღმერთმა ხელი მოუმართოს. ეს არის რაღაც 100 თუ 200 კაცი საქართველოში. იმ ქართველს შეუძლია 10 მილიონი და 5 მილიონი 100,000 დადოს, ხო? იმას შეუძლია, მე არ შემიძლია. ანუ ფაქტობრივად ეს კანონი მე მართლა ვფიქრობ საკონსტიტუციაში ხო არ შეიძლება ამ მიმართულებით ამის გასაჩივრება, რომ ფაქტობრივად გამოდის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე დაუშვათ არ მაქვს არანაირი ესეთი წარსული და ეს ფული კიდე ამ ხალხმა როგორი შევ კიდე გასაკვირია და ძალიან ბევრი დიდი პროექტები საქართველოში ოფშორულ კომპანიებით არის რეგისტრირებული და კიდე საკითხავია ჩემი მოყვანილი ინვესტიციიდან დარჩება საქართველოს მეტი თუ აი იმ პროექტებიდან, იმიტომ რომ ისინი თითქმის ნახევარფასია ყიდიან ამ ოფშორს, მე ამ ოფშორიდან ყიდიან ნამდვილ კლიენტს, მოგება სხვაგან ილექება, ხო? და რომელია უფრო მართლა მომგებიანი. ანუ ფაქტობრივად მე მეუბნებიან, რომ შენ არა, მაგრამ იმან ვინც უკვე აქვს ფული, არის ქართველი, იმას კი, აი ეს არის სინამდვილეში ამ კანონის შედეგი. აი, საიდერო ხედავს, ძალიან საინტერესო პერსპექტივაა, რომელიც არავის არ უსაუბრია. ეგ არის და მეორე საქართველოს მოხალე ყველაზე ისეთი რა არის, იცი? ხა ის ხალხი, ვინც ტაშს უკრავს. უბრალო ხალხი. ვისაც გონია, რომ მან რაღაცა მოიგო ამითი, ხო? სინამდვილეში კი არ მოიგო. მეორე მხრივ ხო მე არ ვამბობ რომ ვიღაც კონსულტანტი მოიყვანეს ამათ და იმ კონსულტანტმა უთხრა რომ ესეთი დიდი შესაძლებლობებია მოდი ეს დაბლოკეთ და თქვენთვის შეინახეთ მე ამას არ ვამბობ თუმცა არც ეს არის გამორიცხული მაგრამ სანამ მე ისიც ხო გასაგებია რომ ამ ხალხს ჯერ არ ცალია ამისთვის იმიტომ რომ კორპუსების აშენება წელიწად ნახევარში $300 კვადრატული $1000 გაყე უფრო მომგებიანი ხო სანამ ახლა ეს ხალხი მოიცლის ამ მიგდებული მიწებში ინვესტიციებისთვის იმის მაგივრად რომ ეხლაც შეიძლებოდეს და ის უბრალო ხალხი ვისაც დასაკვრევინებენ ეხლაც დასაქმდეს ისევ იმ გაჭირვებას მოუწევს 10-15 წელი ლოდინი სანამ ვიღაცა ქართველი დაინტერესდება ამ სოფლის მეურნეობით ბოლო კითხვა უნდა დავასრულოთ ეთერი ჩანს დადებით იცო და რაღაცები უარყოფით იცო დადებითი რა ჩანს ამ გადაწყვეტილების მიმართ რაიმე იკითხება თქვენთვის ერთი კონკრეტული შესაძლებლობა არ მაინტერესებს ბატონ კონსტანტინეს. შესაძლებლობა სხვა არ. შესაძლებლობას კანონს ყოველთვის უპოვებ. ბოლო-ბოლო თქვენ თქმის არ იყოს. ახალ იურისტები რაღაც მინიმალურ გარანტიას ან როგორც უყვართ მაქსიმალურს მოგცემენ და გაასაჩივრებ. მე ვამბობ არსებული რედაქცია. რაიმის შესაძლებლობას იძლევა? განვითარების რაიმე რაციო მანდეებს? ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული სიტუაცია ჩვენ კომპანიას. 4 წლიანი ურთიერთობის შემდეგ ერთ-ერთ ძალიან ძლიერ გერმანულ კომპანიის ფლობელთან როგორც იქნა დავით ახმეთ იმაზე რომ როგორც ენერგეტიკაში განახორციელება ინვესტიცია. ასევე აღმოსავლეთ საქართველოში გვინდა და მიწების შეძენა და იქ სერიოზული პროექტის გაკეთება. და ეხლა მოგვიწევს ზუსტად აი ამ კანონი.
ანუ აი ამ კონკრეტული მაგალითით სიტყვაზე ჩვენ ამას ხო ვერ განვახორციელებთ. ანუ მე მეუბნება სახელმწიფო რომ შენ რაღაც არ რაღაცა შენითი ვიღაცა იპოვე იწვალე იქით და დაარწმუნე საქმით მართლა ხო? შენ არა. მაგრამ აი ვიღაცა სხვა შეიძლება. რამე ეს უსამართლოც არის. ეს არ არის მარტო ეკონომიკა და ბიზნესი. მე ფაქტიურად და ჩემნაირებს სახელმწიფო ეუბნება უარს ამ ქვეყნის განვითარების თანამონაწილეობაში. და ისევ აძლევს შესაძლებლობას იმ ხალხს, რომელმაც უკვე რაღაც კაპიტალი დააგროვა და ანუ ფაქტიურად იგივე ჯგუფის ხელში არის ბინები, მთები, წყლები, პორტები, ჰესები და ის ახლა აგრარული ბიზნესიც ამათი უნდა გახდეს და რაღაც ოლიგოპოლია. რა ვიცი, დადებითი რა უნდა ვნახოთ. მე კიდე მინდა ვთქვა რომ მე რო ველაპარაკები ამ უბრალო ხალხს, ყველას აღიზიანებს ეს აზიური ქვეყნიდან შემოსული ხალხი. ამის მოგვარება ხო მიგრაციის კანონით შეიძლება. ხო შეიძლება ელემენტარულად არ არის მაინც და მაინც მე მგონი არავინ არ დაგვდებს ბრალს რასიზმში ხო ევროკავშირიც ხო უარსებუნება ღარიბი ქვეყნებიდან მოვიზოთ ხალხის შესვლას ხო ჩვენს მიგრაციის კანონში მოვიფიქროთ ისეთი რაღაცა რომ სიტყვაზე ჩვენზე უფრო ღარიბი ეკონომიკური მიზეზით იქიდან არ იყოს დაუშვათ ბევრი მიგრაცია უფრო ღარიბი ვიღად არის ნუ სიტყვაზე ხო და რა შუაშია დაუშვათ ანტიბიოტიკებით ანუ 1000-დან 900 თუ არ გჭირდება იმასაც კლავ და 100 თუ რომელიც სასარგებლოა შენთვის რომელიც არც 5 ცოლი ყავს არც 30 შვილი ხო უბრალოდ ფულს ჩადებს და წელიწადში ორჯერ ჩამოვ იმასაც უარსეულებ ბოლო ერთი თვეა აქტიურად ყველა ეთერში პოლიტიკური თოქ-შოუები იქნება თუ ჩვენთან უამრავი სიუჟეტის ნახ ენერგეტიკასთან დაკავშირებით იყო რაიმე გამოხმაურება ვინმე როგორც განსხვავებული აზრი ვინმე მოიკითხა კანონმდებლობიდან ან აღმასრულებელი ხელისუფლებიდან არა ისევე როგორც თავის დროზე როცა ენერგეტას იაპონია იყო თუ სხვა ისეთი დახურული ქვეყნები ჩვენი არ დაინტერესებულან თუ როგორ გადის ენერგეტას პროდუქცია იქ. ეგ მაინც იმდენად საწყენი არ არის, იმიტომ რომ რა არის საწყენი? მე პირადად სულ ამჭირდება მაინც და მაინც ძალიან ზედმეტი ყურადღება და ისა ხო აი მაგალითად მე მახსოვს ყოველთვის ხელისუფლება რო იცვლებოდა მე ხან ერთ სასტუმროში იყო შეხვედრა ხან მეორეში და ეგრევე ეს მსხვილი ბიზნესი მივარდებოდა სააკაშვილსაც და ივანიშვილსაც და აი ჩვენთან თუ გენთქნებათ კონსულტაცია აი მსხვილი ბიზნესი და რაღაცა საბჭოებს ქმნიან ასოციაციებს ქმნიან რატომ უნდა იყოს ეს საჭირო თუ არის კანონი სიტყვაზე და ეს ავტომატიზირებულია ნებართვან რა საერთოდ რატომ უნდა იყოს საჭირო ვიღაცასთან მიხვიდე ეხვეწო რაღაცას თხოვო ხო იმიტომ რომ შეიძლება უცებ ისეთი რეგულაციური წნეხი დააკისრონ რომ აი თქვენ მაგალითზე შეიძლება გაწყვიტონ წელში თუმცა ხო უკეთესი იქნებოდა რომ აზრი ეკითხა ჯერ სანამ ამ კანონს მიიღებდა გასაგებია მაგრამ იქ მაინც უფრო მგონია რომ რაღაც ლობიურ ხო ესეთი რა თორემ აი ახლა მაგალითად ლობინგშიც უნდა ჩაერთო რატომ არ უნდა აწყობდე რატომ არ იღებს ხმას არავინ სხვა სიტყვაზე ბანკები და ასე შემდეგ ელემენტარულად ბანკებს არ უნდათ რომ სოფლებში უფრო მეტ ადამიანს ჰქონდეს მეტი ხელფასი რომ ბოლოს და ბოლოს თავისი სესხი მეტი გასცენ ხო მე ვიცი რომ ბანკებს საკმაოდ მძიმე პოზიცია ჰქონდათ ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ელემენტარულად როგორც უზრუნველყოფის საგანი ძალიან ბევრი რამ დგებოდა კითხვის ნიშნის ქვეშ უბრალოდ მე ვიცი რომ იყო კონსულტაციები პრემიერ-მინისტრის და ფინანსთა მინისტრის დონეზე თორე ის რასაც ქვია უზრუნველყოფის საგანი ფაქტიურად თავდაპირველი რედაქციით თემა აღარ არსებობდა ბატონ გოსტანია შანსი არ იყო უნდა დავასრულოთ, ანუ ჩვენ აუცილებლად უნდა განვაგრძოთ ეს თემა და ჩვენთვის გულსატკენია, რომ თქვენთან დაკავშირებით ეს კომუნიკაცია არ დგება, თუმცა კომუნიკაცია მართლა თქვენთვის არ იყოს, იქით იყოს. მთავარია, რომ ეს ყველაფერი იყოს გააზრებული. გერმანელ პარტნიორთან თემა იმედია დახურული ბოლომდე. ხო, მაგრამ ეხლა ძანეთ ამ მომენტისათვის არ არის, ხო? იმაზე ჩვენი კომპანიის რაღაც დიდი უმრავლესობა ისედაც უცხოელს ეკუთვნის და ერთი უცხოელის წილის ნაწილი რომ მეორე უცხოელი მეყიდა ფაქტობრივად ჯამში ის 80% არ გაიზრდება ახალ მიწების ყიდვას არ ვაპირებს ზუგდიდში ყოველთვის და ამაზეც უარი არის საჯარო რეესტრში მქონდა მე საუბარი და დამთავრდა არ დარეგისტრირდებაო ეს შემოსვლა ანუ აი ეგრეა რა აი ხო შემოდის კაცი უნდა რამოდე აქ 200-300 დოლარზე არ არის საუბარი სერიოზული ინვესტიციის საუბარი და ძლივს ეს კაცი დათანხმდა ჩამოვიდა უნდა და კანონიც დახვდა კანონიც დახვდა
კონსტანტინე ვეგოა. შუხმან დამფუძნებელი. ისე ახლა გამახსენდა რა. მოზაგები ერთ-ერთი ყველაზე კაი ქარხნულ ღვინოებზე რო საუბრე. ერთ-ერთი ყველაზე კარგი ქარხნული ღვინოა შუხმანის ღვინოა. ყოველ 8 საათზე შევხვდებით აუცილებლად ერთმანეთს საბადროებით. წინ ქალების ნარატივია და შემდეგ საქმის კურსი ბექაბაცი გაცდეთ საბადროებით.